რა გვაინტერესებს დღეს? რა შემთხვევაში გაიგზავნოს პარტია? ეგ ჩამოვთვალოთ. ძირითადი იდეა, საიდანაც მოდის პარტიების შეზღუდვა არის ნაცისტური გერმანია და აბსოლუტური მონარქიიდან ხوار მოდის. რატომ არ უნდა გქონდეს უმრავლესობას საშუალება გადაწყვიტოს ყველაფერი? ერთი ძალიან ცნობილი საქმე არსებობს ადამიანის უფლებათა სამართალში. ეგ არის სიგნალის გაშვება ელემენტარულად სახელმწიფოსგან, რომ აი ეს არ შეიძლება. ანუ ხალხმა თავად გადაწყვიტოს. ანუ გამარჯვებულს ვერავინ ვერ აკრძალავს. ჩვენ თუ ეხლა ვლაპარაკობთ ქართული ოცნების გზებზე, ანუ სხვაგან ვართ საერთოდ. ჩემთან ადამიანების თავის მოკვეთა შეიძლება? მარტო რო არ დავტოვეს პროვოკაციული გამო ხტომა. შუქი შეიძლება ყველაზე კაი დეზინფექციის საშუალება იყოს. დემოკრატია როგორც გვესმის და ხალხს როგორც ესმის, ლამაზი სიტყვებია, არ მგონია რომ პრაქტიკაში მაგან შეიძლება იმუშაოს. კონკრეტულმა ჯგუფმა რაღაცა ივენთი გააკეთა Facebook-ზე, მოდით, ხელკეტებით 6 საათზე. ამართილმა პარტიამ თავი გადაირჩინა თუ სახელმწიფო? გაშრაყელი მშვენო. სალამი მეგობრებო, კიდევ ერთხელ დავიწყოთ ჩვენ დღევანდელი შეხვედრა, საუბარი, სუფრა, რა ვიცი, ღვინის დალევა. ყველაზე საინტერესო თემაზე შევიკრიფეთ, მე მგონი ახლა რაზეც მიდის დისკუსია, ეს არის საუბარი იმაზე, პარტიები უნდა იგრძალებოდეს თუ არ უნდა იგრძალებოდეს. ანუ სახელმწიფო ინსტიტუტებს შეუძლიათ აკრძალონ რომელიმე პოლიტიკური პარტიის საქმიანობა, თუ ეს ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, ხალხს მოწონს თუ არ მოწონს საკუთარი დემოკრატიული არჩევნების მიცემა. გადაწყვიტოს ეგ ამბავი და ამაზე ვილაპარაკებთ დღეს. მე და საბას თავშივე ვიტყვი, რომ ამაზე განსხვავებული პოზიციები გვაქვს. არ ვიტყოდი რადიკალურად, მაგრამ განსხვავებული და ვესტებით ეს პოზიციები დავიცვათ ღვინოსთან ერთად და გიორგის კიდე წინასწარმეტყველური ნაშრომი აქვს ამაზე დაწერილი 2023 წელს. ძალიან კარგი ანალიზი იმის შესახებ. თუ რას ნიშნავს ეგრეთ წოდებული მებრძოლი დემოკრატია ან თავდაცუნარიანი დემოკრატია, ორივე სიტყვა გვხვდება ხოლმე ხო ამ თემაზე როცა ვსაუბრობ და მათ შორის ეს მოიაზრებს პარტიების აკრძალვა შეიძლება თუ არ შეიძლება, სად მომხდარა, რატომ გაჩნდა ეს იდეა საერთოდ რომ პარტიები აიკრძალოს, რისი გამოძახილია და დღეს როგორ შეიძლება დავინახოთ ეს ყველაფერი. მათ შორის ევროპულ-ამერიკული მიდგომაც განსხვავებულია ამასთან დაკავშირებით და ჩვენ საით მივდივართ, ალბათ ეს კითხვაც იქნება. თუმცა მანამდე სანამ ამ თემაზე გადავალ, ტრადიციულად ღვინოზეც მოგვიწევს საუბარი. ჩვენ ცოტა შევცვალეთ ღვინის ამბავი, იმიტომ რომ ეგეთი წესი გქონდა, რომ მე მქონდა ღვინო და ფარული იყო, არ ვამბობდით რომელი ღვინო იყო და სინჯავდით, ჯელობდით სტუმართან ერთად და საბა ვერასდროს ვერ იცნობდა რა ღვინო იყო. ყველა გამოვიცანი და აზრი არ პირიქით იყო, საბას მქონდა და მე ყველას ვიცნობდი რა ღვინო იყო და ამიტომ აღარ იყო საინტერესო და ესე იგი მართალია კომენტარებს არ წერდნენ YouTube-ზე, ჩვენს არხზე, მის მინეზე, რომელსაც შეუძლიათ აფოლოება სხვათა შორის ადამიანებს შევახსენებ, აქვე გამოვიყენებ საზრდოობას, არ წერდნენ ამაზე არაფერს, მაგრამ ცალკე წერდნენ, ეტყობა მაინც საბას ერიდებოდა და ამიტომ მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ ეს რო ესე აღარ გაგრძელდეს. ღვინოებს წინასწარ ვიტყვით, რომელი ღვინო გვექნება. ყოველთვის გვაქვს ბუნებრივი ღვინო. მათ შორის განსხვავება, მაგაზე კიდე პატარას მოვყვებით გზა და გზა. როგორც ცდილობდნენ მე-19 საუკუნეში რუსები სხვათა შორის რომ გადასულიყავით სრულად კლასიკური ღვინის წარმოებაზე, ანუ ევროპულ ღვინოს რო ვეძახით და რა იწვალა და იშრომა ილია ჭავჭავაძე იმისთვის რომ გადაგვერჩინა ღვინის ქართულად დაყენების წესი, ანუ ბუნებრივი ღვინო, რასაც ვეძახით. ეს იყო უცხო ახალი სხვებისთვის და სხვა კულტურისთვის, რუსებისთვის მით უმეტეს და ანუ არ უნდათ რა ეგ რაღაც ქონოდა, მაგრამ გადავარჩინეთ. და ეხლა საქართველოში ძალიან ბევრი ადამიანი მინიმუმ 100 სიმარანი ბუნებრივად აყენებს ღვინოს რა. მათი ფილოსოფია არაფერი ჩავმატოთ, არაფერი ამოვაკლოთ ღვინოს და ეგეთი ღვინოები მოგვაქვს აქ ყოველთვის სტუმრებთან. გასასინჯად, რომელშიც აი თითოეულ ბოჭი არის ის მიწაც, სადაც მოყვანილია, იშრომაც, რომელიც მე ვენახე მიშრომა, ყურძენი, რომელიც არის მოცემული, ტერუარი მთლიანად და რაც ყველაზე მთავარი არის, უნიკალურია. ანუ არ ვიძახით, რომ საუკეთესოა, არ ვიძახით, რომ ყველაზე ცუდი, არის უნიკალური. და აწი ყოველთვის ღვინოებს აწი, როცა აქ მოვიტანთ, ბუნებრივი ღვინის ონლაინ მაღაზია, 525 ვაინი, მოგვამარაგებს ღვინოებით და ყველა სტუმარს, როცა მორჩება პოდკასტი, შენც გადმოგცემთ კუპონს, შეგიძლიათ პირველი შეხვიდე და გამოიწერო უკვე ერთი ღვინო ჩვენ სახელზე. 525 რატო? ხო, 525, იცი რატო 525 რა შუაში რა. ღვინოსთან და ვენახთან. საქართველოში არის 525 უნიკალური ქართული ვაზის ჯიში. ეს ამხელა სიმდიდრეა, იცი რომ აი სხვადასხვა მეცნიერის აზრით სოფლიოში არის 3500 და მეტი, ზოგი ამბობს 5000-ზე მეტი ვაზის ჯიში, ყველა არის კავკასიიდან წასული. რაც კი ვიტის ვინიფერა ოჯახი არსებობს, ანუ ვაზის ჯიშები არსებობს, ღვინის ყველა არის კავკასიიდან წასული, თემ სოფლიოში. და აქედან 525 უნიკალური გვაქვს ქართული. ანუ 10% სულ არის ქართული. კი და თან რაც თავარია, ნახე როგორ ვარ ყველა რეგიონს აქვს თავთავისი ჯიშები. ანუ როგორ აგერ შიდა ქართლი და იმერეთი რო აიღო, ხო გვერდი-გვერდი არის ორი რეგიონი, ხო?
სოლიკოური არის იმერეთში, ქართლში აღარ არის. გორული მწვანე არის, ქართლში ან ჩინური არის, იქეთ აღარ არის. ანუ აი გვერდიგვერდ სოფლებია შეიძლება და არ არის და ეს უნიკალურობა გვაქვს, რა ძალიან მაგარი გვაქვს რა, სიმდიდრეა, მე ვიტყოდი. გაშრაყელი მშვენო. ხო, დღეს მოკლედ, რადგან მეორე სეზონის პირველი პოდკასტია, ჩემი ღვინო წამოვიღე. ჩემი ღვინოც არის იქ 525 წერტილ ვაინზე. ხო, რა თავარია ამ 525 წერტილ ვაინზე მარტო ბუნებრივი ღვინოებია. ყველაზე სწრაფი მიწოდებით არის თბილისში 1 საათში მიაქვთ ღვინო და რაც ყველაზე მთავარია ასევე ყველაზე იაფად. თუ კი სადმე არსებობს საქართველოში ბუნებრივი ღვინო და იყიდება, ყველაზე იაფი იქნება იქ ღვინო. იმიტომ ეს არის მოლაპარაკება მარნებსა და თავად ამ ვებგვერდ შორის. ანუ ონლაინ მაღაზია თუ ფიზიკურად? ონლაინ მაღაზია, ხო. და შეგიძლიათ საქართველოში ყველა რეგიონიდან გამოწერა და ასევე თბილისიდან. დღეს ჩემი ღვინით დავიწყოთ. ეს არის რადგან საბა მაინც ვერ გამოიცნობ და მოვყვები. საფერავი არის ყურძენი არის კახეთიდან, საგარეჯოდან, 2022 წლის მოსავალია, ამიტომ დეკანტირება გავუკეთოთ და იქნება უკეთესი, აღარ ქვიათ რა ახალგაზრდა ღვინოც. და საკმაოდ მაღალი ალკოჰოლით არის, მინდა გითხრათ 16-ზე მეტი აქვს ალკოჰოლი ამ ღვინოს. ესე ვთქვათ, ოკეი. ხო, ცოტა მოხარშული ტონებით. ნუ ყველის საბა მოიტანა და ჩურჩხელა შეგვიძლია მივაყოლოთ. ნახოთ რამდენად შეუსაბამო. რა გვაინტერესებს დღეს? პირველ რიგში, საიდან მოვიდა ეს პარტიების აკრძალვის ამბავი? ადამიანები გაერთიანდნენ და ამბობენ, რომ აი ჩვენ ხმას თუ მოგცემთ, ჩვენ გვექნება რაღაცა უკეთესი პენსია, ხო? რატო შეიძლება რომ ამ ხალხის აკრძალვა მოვითხოვოთ? ან შეიძლებოდეს საერთოდ, ანუ origin რა არის? წარმოშობა საერთოდ ამ პარტიების აკრძალვის ამბის, დემოკრატია თუ ართ ეს რაღაცა აბსოლუტური მონარქიიდან ხო არ მომდის? მეორე მე როგორ ხდება პარტიების აკრძალვა დემოკრატიებში და მე გადმოვიდეთ ჩვენ ამბებზე რა ხდება? კი ბატონო, ანუ პირველ რიგში ალბათ დავიწყოთ იმაზე საუბარით, რომ ალბათ საწყისი რა შემთხვევებშიც იწყება ზოგადად პარტიის აკრძალვის გამართლება, ეს დაკავშირებული არის მეორე მსოფლიო ომთან და მანამდე ნაციზმის გამოცდილებასთან. იმიტომ რომ პრინციპში ნაცისტურ გერმანიაში გარკვეულ ნაცისტურ პარტიებს გარკვეული ელექტორალური წარმატებაც ჰქონდათ და ამან დააფიქრა გარკვეულწილად ვაიმარის რესპუბლიკაში ჯერ კიდევ, ხო? კი ბატონო. ანუ სამართალმცოდნეები და არა მარტო ისინი იმაზე, რომ რაღაც შემთხვევაში შეიძლება დემოკრატიას სჭირდება დაცვა იმისთვის, რომ ასე ვთქვათ, დემოკრატია არ განადგურდეს, ხო? ამას ახლა უფრო რო ჩავშლით, კიდე უფრო დეტალურად შეგვიძლია გამოვხოთ ყურადღება თუ რას გულისხმობთ. მოკლედ, მთავარი იდეა რაც არის და რომ რა სახელითაც არის ცნობილი, ხო, ეს პარტიების აკრძალვა ის არის დაკავშირებული მებრძოლი დემოკრატიის იდეასთან, რომელსაც გერმანული კონცეფცია არის, მებრძოლი დემოკრატიის იდეა და ძირითადი იდეა რაც არის ის, რომ დემოკრატიამ უნდა შეძლოს დაიცვა საკუთარი თავი ჭყალებში გარკვეული არადემოკრატიული მეთოდებით, ანუ პარტიის აკრძალვა, კი ბატონო, აი შეიძლება როგორც ახლა ახსენე, ხო, ერთი შეხედვით შეიძლება არადემოკრატიულადაც ჟღერდეს, ხო? მაგრამ ძირითადი იდეა რაც არის ის, რომ როგორც ამას ამართლებდნენ სამართლის ფილოსოფოსები, არის ის, რომ ესე იგი რაღაც შემთხვევებში დემოკრატიამ შეიძლება გარკვეული არადემოკრატიული ჭყალებში ღონისძიებები გაატაროს იმისთვის, რომ დემოკრატიული სისტემა შენარჩუნდეს, ხო? იმიტომ რომ შეიძლება იყვნენ კონკრეტული პოლიტიკური პარტიები, რომლებიც ისარგებლებენ გარკვეული დემოკრატიული ბენეფიტებით, ასე რომ ვთქვათ, როგორც არის მაგალითად სიტყვის თავისუფლება, არჩევნების თავისუფლება, შეკრების თავისუფლება, ამით ბოროტად ისარგებლებენ, ხელში ჩაიგდებენ დემოკრატიული გზებით, ასე ვთქვათ, ძალაუფლებას და შემდგომში სრულად გაანადგურებენ უკვე დემოკრატიას. ანუ დემოკრატია არ უნდა გახდეს გარკვეულწილად იდეა რაც არის იმისი საფუძველი, რომ ამგვარმა ჯგუფებმა, რომლებიც შემდგომში გაანადგურებენ დემოკრატიას, ძალაუფლება ჩაიგდონ ხელში, ხო? და შესაბამისად, აი ნაცისტური გერმანიის გამოცდილებად პრინციპში აქედან ზოგადად ასეთი ცოტა არასწორი ინტერპრეტაციაც არსებობს იმასთან დაკავშირებით, რომ მაგალითად ჰიტლერი მოვიდა თუ არა დემოკრატიული გზით გერმანიაში, ხო? ასე როგორ გახდა? ხო, მაგრამ ანუ ალბათ არ იქნება სწორი, რომ ფლად ეგრე ვთქვათ, რომ სრულად დემოკრატიული გზით მოხდა გერმანიაში ნაცისტური ხელისუფლების მოსვლა. თუმცა საწყის ეტაპზე გარკვეული ელექტრონული წარმატებები ჰქონდათ მათ, ხო? და აქედან გამომდინარე, ძირითადი იდეა, საიდანაც მოდის პარტიების შეზღუდვა არის სწორედ მეორე მსოფლიო ომი, ნაცისტური გერმანია და ეს გამოცდილება, ხო? ანუ პრინციპი ესე იგი არის ის, რომ დემოკრატიები
ფაშიზმს, ესე რომ ვთქვათ, ფაშისტებს უნდა ექცეოდნენ ფაშისტური ინსტრუმენტებით, რისი ერთ-ერთი ნაწილიც არის პარტიების აკრძალვა, რასაც ფაშისტები აკეთებენ ხოლმე, რომ თვითონ არ გადაიქცნენ ფაშისტურ სახელმწიფოდ, რაღაცა ასეთი. ხო, გარკვეულწილად აი რაღაცა თითქოს დემოკრატიას არ უნდა რომ თლად ლაივურ დამოკიდებულებაში იყოს ლობიობა რომ არის დემოკრატია. ხო, ჩვენი ეროვნული გამოთქვაც რომ უშველიოთ. ხო, ანუ ძალიან ლაივურ პოზაში არ უნდა დარჩეს და ანუ ხელში არ უნდა ჩაუგდოს ძალაუფლება იმ ჯგუფებს, რომლებიც ხელისუფლებაში იმიტომ მოდიან, რომ შემდგომში ეს დემოკრატიული სისტემა თელად გაანადგურონ. ხო, ანუ ძირითადი იდეა ამაში მდგომარეობს და ძირითადი სამართლებრივი მორალური გამართლება ზოგადად ამ ინსტიტუტის დაკავშირებული არის სწორედ მეორე მსოფლიო ომთან და ნაცისტურ გერმანიასთან, ხო? მაგრამ შემდგომში რა თქმა უნდა ამას უფრო ასე ვთქვათ გაიშალა მოკლედ ეს თემა უფრო მეტად. ჩვენ შეგვიძლია დღეს მაგალითად ვისაუბროთ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს გადაწყვეტილებებზე, სადაც საქმეები არის არა მარტო რაღაცა გერმანიის. სადაც უკვე წესები არის ჩამთვლილი, თუ აკეთებ ამას, რაც თავისთავად არ ლეგალური არ არის, დასაშვებია რაღაც შემთხვევებში როგორ უნდა გააკეთო, ხო? ხო, რა წესები არსებობს ხა ნახეთ. დემოკრატია როგორც გვესმის და ხალხს როგორც ესმის პოლგარი რაღაც ღრმა სამართლებრივი არის დემონსტრატორ ხალხის მართლობა რა და ხალხი ფიქრობს რომ თუ კი მე ჩემ ძალაუფლებას გამოხატავ და ვიღაცას ვირჩევ და თუ კი მე მის პროგრამას, მის გეგმას რომ გაუქმოს მისი კონკურენტები, ვეთანხმები და უმრავლესობა მას ეთანხმება. რატომ არ უნდა გქონდეს უმრავლესობას საშუალება გადაწყვიტოს ყველაფერი? ეს არის კითხვა, რომელიც უმრავლესობებს აქვთ ხოლმე, ხო? და აქ რის გაუქმებასთან მივდივართ, თუნდაც ეგ არის საინტერესო. ჩვენ ვიდივართ გაუქმებასთან სხვების ისეთი თავისუფლებების, რომლებიც დემოკრატიის თანხლების სიკეთეებია, ეს არის ან ბუნებითი უფლებებია, მოდი ესეც დავარქვათ, შეგვიძლია. გამოხატვის თავისუფლება, სიტყვის თავისუფლება, თუნდაც გაერთიანების თავისუფლება. მე ნაწარმოები უფლებებით სახელმწიფოსთან ერთად როგორც არის პოლიტიკური საქმიანობის უფლება, თანხმობის დაკავების უფლება, ამათ შეზღუდვაზეა რეალურად ლაპარაკი. და სხვა სიტყვებით რომ ვთქვათ, საუბარია აი რომ უმრავლესობამ, კონკრეტულ მომენტში უმრავლესობამ უმცირესობაში დარჩენილ ჯგუფებს აუკრძალოს ისეთი საქმიანობა, რომელთაც შეიძლება ეს ჯგუფი გახდეს ერთ დღეს უმრავლესობა. ხო, სწორად ვამბობ. ხო. მაგრამ ეს იდეა გასაგებია, ეს თავის იდეა, მაგრამ მეორე მხრივ არის რომ თუ კი ჩვენ ვიტყვით რომ დემოკრატიებს შეუძლიათ აკრძალონ არადემოკრატიული პარტიები აკრძალვით. ეგ ხო კარგი არგუმენტია არადემოკრატიებისთვისაც აკრძალონ დემოკრატიული პარტიები. ანუ მაშინ რა ხდება, როდესაც მართალია დემოკრატიული გზით მოიპოვებს ძალაუფლებას არადემოკრატიული პარტია, მაგრამ შენ მას უტოვებს შესაძლებლობას უკვე გამოიყენოს ისევ თავდაცვითი დემოკრატიის თუ რა ვიცი, უკვე მებრძოლი დემოკრატიის არგუმენტი და თქვას რომ რაც გვესმის. გერმანიაში თუ აკრძალეს პარტია, კაცო, ესპანეთში თუ აკრძალეს პარტია, მეც ვაკრძალო აქ რა. ო, რასაც მაინც მივყავართ როგორ მაგ ელემენტებმა. ამიტომაც ზოგადად ნებისმიერ სამართლებრივ ინსტიტუტთან დაკავშირებით არსებობს ამ ინსტიტუტის ბოროტად გამოყენების რისკები, ხო? და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი, რომ არსებობდეს ზოგადად ძალიან მკაცრი სტანდარტები იმისა, თუ რა არის ადეკვატური პროცესი, ადეკვატური სტანდარტები კონკრეტული ღონისძიების გატარების. ანუ ის, რომ პოლიტიკური პარტიის აკრძალვა ზოგადად დასაშვები არის, ხო? ეს გავიგეთ, მაგრამ ამავდროულად იგივე ადამიანის უფლებათა სასამართლოს პრაქტიკას თუ გადავხედავთ, ხო? არსებობს ძალიან მკაცრი სტანდარტები და პროცესი, როგორ უნდა ხდებოდეს ამ პოლიტიკური პარტიების აკრძალვა, ხო? ანუ ზოგადად, რა თქმა უნდა, ავტორიტარულ რეჟიმებს შეიძლება ქონდეთ თავიანთი უფლებამოსილების ბოროტად გამოყენების ცდუნება და ამას ასე სამართლებრივ დონეზე ჩვენ სრულად ვერ დავაწყობთ, ხო? მაგრამ არსებობს თავისი წესები და პროცედურები. აი, რის გამო შეიძლება პარტიის აკრძალვა? კი ბატონო, მაშინ შეგვიძლია მოკლედ გავშალოთ ეს თემა და ალბათ ამ კუთხით ყველაზე საინტერესო მაინც არის ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლოს პრაქტიკა, რომელიც ფაქტობრივად ამომწურავ ჩამონათვალს განსაზღვრავს და პირველად ალბათ უნდა აღვნიშნოთ იმას, რომ ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო ხაზს უსვამს იმას, რომ ეს არის ძალიან უკიდურესი ჩარევა დემოკრატიულ პროცესში, შესაბამისად ეს უნდა გამოყენებული იქნეს როგორც აი უკიდურესი ღონისძიება. ხო, პირველ რიგში. ხო, კი ბატონო. იმიტომ რომ ეხლა ჩვენ მარტივად ვაცნობიერებთ იმას, რომ როცა ჩვენ პარტიის აკრძალვაზე ვსაუბრობთ, აქ არა მარტო უშუალოდ პარტიის ინტერესებზე ვსაუბრობთ, ხო, არამედ ვსაუბრობთ მათ შორის ამორჩევლის ინტერესებზეც. ანუ ამორჩეველი
კარგავს მისთვის სასურველ პარტიას შესაბამისად არა მარტო პარტიის უფლება ილახება ამ გაგებით როგორც არის პასიური საარჩევნო უფლება ხო სამართლებრივ ენაზე არამედ მათ შორის აქტიურ საარჩევნო უფლებაზეც აქვს გავლენა იმიტომ რომ ელექტორალურად კონკრეტული ამომრჩეველი კარგავს მისთვის და სასურველ პარტიას ხო ამიტომ ძალიან მძიმე ჩარევა არის ერთმნიშვნელოვნად დემოკრატიულ პროცესში აქედან ერთ პატარა ჩართვას გავაკეთებ სანამ შევყვებით თემას ბოლომდე თვითონ ჩიკატავლიოთ მე გავაგზავნოთ ესე ჯობია კი ბატონო მე ორმაგად მასპინძელი ვარ ჩემი ღვინით ვარ და თან ღვინის მომტანიც ვარ ესე რომ შეგიძლიათ გასინჯოთ გამლანძღოთ თუ არ მოგეწონებათ გამაკრიტიკოთ გავგემარჯოს ხალხო თავისუფალი მაგიდაა ესევე ძახით ამ პოდკასტად თავისუფლებას გავამორჩოს მე ძალიან მოყვარული ვარ ასე ვთქვათ ღვინის უბრალოდ პირიქით პროფესიონალურად ვარ შევაფასებ, მაგრამ როგორც მოყვარული ასე ვთქვათ ადამიანი, საკმაოდ კარგი ღვინო არის, მომეწონა. ღვინის შეფასება არის დალევ და მოგწონს რა. ხო, ეგ არის. ეგა პროფესიონალიზმი არ ჭირდება. მეც მეტი არაფერი არ არის. გავაკეთე. რა კრიტერიუმები არსებობს, რა დროს შეიძლება პარტიის აღსავლა. კი ბატონო, ანუ ჩვენ ვსაუბრობთ ადამიანის უფლებათა სასამართლოზე, ხო? და ალბათ მაყურებლისთვის სტრასბურგზე. ხო, აქტიურ და პასიურ უფლებაზე გავჩერდით, როგორც ზრდავს ასევე ადამიანებს. დიახ, ანუ ჯერ მომგონი ჩვენს მაყურებელს მე მგონი უკვე იცის ისედაც, რომ ადამიანის უფლებათა სასამართლოს პრაქტიკა, მათ შორის ჩვენთვისაც როგორც სახელმწიფოსთვის ავალდებულა, ხო? იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვართ ადამიანის უფლებათა კონვენციის ხელმომწერი, შესაბამისად ამ კუთხითაც რო შევხედოთ, ეს საკითხი ძალიან მნიშვნელოვანი არის, ხო? იმიტომ რომ ეს საკითხი მხოლოდ საკონსულტაციო სასამართლოში არ დარჩება, თუ ის გაწყვეტილება იქნა მიღებული რა გაწყვეტილებაზეც მოლოდინი არსებობს, შემდგომში გასაჩივრდება ეს საერთაშორისო სასამართლოში. აქედან გამომდინარე, ამ კუთხითაც ორმხრივად მნიშვნელოვანი არის თვითონ სასამართლოს პრაქტიკა ვიცოდეთ, ხო? ესე იგი, სასამართლო ადამიანის უფლებათა სასამართლო, რასაც ამბობს, არის ის, რომ ძირითადად არის ორი შემთხვევა, რა შემთხვევაში დასაშვებია პარტიის აკრძალვა. პირველი არის, როდესაც პარტია თავისი პროგრამით და თავისი მოქმედებებით იხვწის ისეთი სისტემის დამკვიდრებისკენ, რომელიც არსობრივად სისტემურად ეწინააღმდეგება კონსტიტუციურ სისტემას, ხო? აი ეს არის ესეთი სისტემები და შემთხვევები, როდესაც აი მაგალითად კონკრეტული პოლიტიკური პარტიას თქვათ, უნდა რაღაცა რელიგიური სახელმწიფო შექმნა მაგალითად, რომელიც უარს ამბობს კონსტიტუციურ პრინციპებზე. ამას რამე ზოგად მაგალითად კი არ ვამბობ, აი კონკრეტული შემთხვევაც ქონდა და მაგითო გამახსენდა, ხო? აი მაგალითად ერთი ძალიან ცნობილი საქმე არსებობს ადამიანის უფლებათა სამართალში, რომელიც შეეხებოდა თურქეთში აკრძალულ პოლიტიკურ პარტიას, რომელიც ხოთრორი ძალიან პოპულარული პოლიტიკური პარტია იყო და შეიძლება ხელისუფლებაშიც მოსულიყო. მაგრამ ჯერ იქაურმა სასამართლომ, თურქეთის საკონსულტაციო სასამართლომ და შემდგომში უკვე ადამიანის უფლებათა სასამართლომ შეაფასეს თვითონ ამ პოლიტიკური პარტიის მისწრაფებები, საერთოდ ასე ვთქვათ, მათ უნდათ ქვეყანა წაეყვანათ, რამდენად თავსებადი იყოს საერთოდ კონსტიტუციალიზმის ძირითად პრინციპებთან, ხო? ანუ შარიათის კანონებით რომ ჩაინაცვლებინათ კონსტიტუცია და ზოგადად სამართლებრივი წესრიგი, ხო? კი ბატონო, ანუ დეტალებში თქვა და ასე მთლიანად შარიათის კანონების გამოტანა უნდა, მაგრამ ხა დეტალებში შეიძლება ძალიან მნიშვნელოვანიც არ იყოს, თავი რაც არის ის, რომ ისინი აპირებდნენ მართლმსაჯულებაში რელიგიური კანონების შემოტანას, რაც ფაქტობრივად გამოიწვევდა იმას, რომ ჯერ ერთი დისკრიმინაციული იქნებოდა, იმიტომ რომ არარელიგიური პირების მიმართ, ხო? და ასევე თვითონ ეს წესებიც, ანუ ვთქვათ, სეკულარიზმი არის კონსტიტუციური პრინციპი და როგორც კი სეკულარიზმი ირღვევა და თურქეთს ამის თავარი წავე გამოცდილებაც მოდი ესე ვთქვათ, ხო, ათათურქის მემკვიდრეობა იყო სეკულარული თურქული სახელმწიფო, რომელმაც ის რესპუბლიკად აქცია, ისე როგორც ვიცით, თორე რესპუბლიკა არის ირანიც, მაგრამ ეხლა იქ ამაზე ვერ ვისაუბრებთ. ამის გამო დაეცვა თურქეთი. ეგ იყო არგუმენტი, რაც მასშტაბით სამართლომ თქვა, იმიტომ ეს კონსტიტუციურ წესრიგს დანატოვარს ათათურქისაც მოშლიდა. რა თქმა უნდა, იმიტომ რომ მაგალითად ჩვენ პირდაპირ სეკულარიზმი კონსტიტუციაში არ გვიწერია, ხო? ხო, გვიწერია დამოუკიდებლობა ერთმანეთისგან სახელმწიფოსი და ეკლესიის. აი, რაც გქონდა, აი თვითონ ტერმინი სეკულარიზმი არ გვიწერია, მაგრამ საკონსულტაციო სასამართლომ მაგალითად ერთ-ერთ განჩინებაში განმარტა, რომ მოაზრებული არის როგორც ნაგულისხმობი პრინციპი, ხო? მაგრამ თურქეთის კონსტიტუციაში ეს პირდაპირ წერია, ხო? იმიტომ რომ მათი ასე ვთქვათ ბექგრაუნდიდან გამომდინარე, კონტექსტიდან გამომდინარე, სეკულარიზმი განსაკუთრებით, ეხლა ძალიან დეტალებში არ ვერჩავთ, მაგრამ ხო, აი სანამ ერდოღანი მოვიდოდა ხელისუფლებაში, იმიტომ რომ დღეს რაღაცა კითხვის ნიშნები შეიძლება ამ კუთხით არსებობდეს თურქეთთან მიმართებით, მაგრამ ყოველ შემთხვევაში თვითონ კონსტიტუციაში, რა თქმა უნდა, ეს ხელშეუხებელია და დღესაც არსებობს. აი მე ნახე კითხვას დაგისვამ ეხლა ბოდიში. შენი აღქვით პირადად აი გიორგი ბერაიას აღქვით, თურქეთი არის თორე დემოკრატიული სახელმწიფო დღეს?
თურქეთი დემოკრატიული ჰიბრიდული რეჟიმი არის. ჰიბრიდული დემოკრატია მოდის დავარქვათ, ხო? ნაზავი ავტორიტარიზმი. და ხო არ არის ეს გამოძახილი სწორედ იმის, რომ ის ამომრჩეველი, რომელიც მხარს უჭერდა თავის დროზე აწუყი აკრძალულ პარტიას, დატოვეს საკუთარი მხარდაჭერის პარტიის გარეშე, მაგრამ შეფუთულად რაღაც მსგავსი მაინც მიიღო თურქეთმა. ანუ რამდენად უშველა თურქულ დემოკრატიას მექანიზმა თავდაცუნარიან დემოკრატიის. აქ მეც დაგისვა მეორე კითხვას მაინც მარტო რო არ დავტოვეს პროვოკაციული გამო ხტომა. და ესე ვიტყოდი რომ თურქეთის რესპუბლიკის და სეკულარიზმის ზოგადად და კონსტიტუციური წესრიგის გადასარჩენად აუცილებელი ხომ არ იყო რომ აეკრძალათ ის პარტია, მაგრამ არა საკმარის და შემდეგ ხომ არ უნდა გაეგრძელებინათ სხვადასხვა განათლება იქნება თუ სხვადასხვა კუთხით პროაქტიული მცდელობები იმისთვის, რომ აი ზუსტად ეს ამომრჩეველი არ დარჩენილიყო რაღაცა სამაგიერო შემხვედრი რაღაცა ცნობიერების გარეშე. კი ბატონო, აბსოლუტურად ლეგიტიმური შეკითხვა არის, მით უმეტეს იმის გათვალისწინებით, რომ აი ერდოღანის პარტია, რომელიც დღეს ხელისუფლებაში არის, გარკვეულწილად მოიაზრება იდეურად დაკავშირებულ იმ პარტიას, რომელიც საკონსტიტუციო მაგზალა, ხო? აქედან გამომდინარე, სულად ლეგიტიმური არის კითხვა იმასთან დაკავშირებით, რამდენად ერთფრთულად ეფექტური იყო ის ხო რამდენი იმუშავა რა თქმა უნდა ამ კუთხით სერიოზული კითხვისები არსებობს და გეთახმების საბარო რა თქმა უნდა საკონსტიტუციო სასამართლო რაღაცა ვერ იქნება ყველა პრობლემის მომგვარებელი რაც საზოგადოებაში ამ კუთხით შეიძლება არსებობდეს ეს არის ერთი მექანიზმი მაგრამ ეს შეიძლება არ არის საკმარისი და ერთადერთი მექანიზმი რომელიც აუცილებელია არსებობდეს იმისთვის რომ ზოგადად დემოკრატია გადარჩეს ხო ამიტომ კითხვა სრულიად ლეგიტიმურია და პრინციპში შემდგომ გაგრძელება რაც მოხდა თურქეთში თუ ამ ამბებს უფრო ჩაუღმავდებით პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ რომ გარკვეულწილად ასე დღესაც ახლა თურქეთი არ არის ასე პირდაპირ არასეკულარული სახელმწიფო კიდევ ერთხელ ვამბობ ხო ანუ კონსტიტუციაში დღემდე წერია სეკულარიზმის ფორმალურად არ უარყოფენ სეკულარიზმს. კი ბატონო, ნუ ახლა კრიტიკა. პრაქტიკულადაც ვერ იტყვი ეგრე, ანუ ვერ იტყვი იმას, რომ მაგალითად საქართველოს რეგიონებში რაც ხდება, ხო, რიგ შემთხვევებში იმაზე თუ სიტუაცია არის თურქეთის რაღაც რეგიონებში რა, ანუ ადამიანსაც არ არის. ხო, მაგრამ არ არის ესეთი, როგორც იყო 90-იან წლებში ან მანამ. თურქეთი ძალიან ზემოდან ნუ გადმოხედავთ რა, ეხლა. დემოკრატიული რესპუბლიკა მაინც ვადარებ, სტანდარტს ვადარებ. და მეტიც, თურქეთში ადამიანს მოქალაქეს აქვთ იმის იმედი, რომ არჩევნებს რაღაცები შეცვალ შეიძლება, დიდ ქალაქებში არიან ოპოზიციური მერები და ასე შემდეგ. მე კიდე ჭირს ეგ მერება. მოდი მეორე საფუძველსაც ამბობდი პარტიების აკრძალვის და მაგაზეც ვიტყვი. კი ბატონო, ესე იგი ერთი არის ეს სისტემა, რომ ერთი არის ეს საფუძველი, როგორც შევთანხმდით, ანუ როდესაც კონსტიტუციური პრინციპთან წინააღმდეგობა თავად პარტიის. კონსტიტუციური პრინციპები გვაგრამები. არა კონსტიტუციური თუ არ თვითონ პარტია, მაშინ აკრძალვა შეიძლება. და მეორე არის შემთხვევა, ესეც ადამიანის უფლებათა სასამართლოს გააწყობლებებიდან ჩანს, მეორე არის შემთხვევა, როდესაც მიზნები ამ პარტიის და ამოცანები თანხმედრაში არის კონსტიტუციურ პრინციპებთან, მაგრამ ქმედებები და ღონისძიებები, რომელსაც ეს პარტია იყენებს თავისი მიზნების მისაღწევად, არის არაკონსტიტუციური. ანუ მარტივად რო ვთქვათ, აქ რაც არის, აი ხო, ძალადობრივი აქ განწყობლებები, რაც არის მაგალითად ამ საკითხთან დაკავშირებით, არის გარკვეულწილად აი მაგალითად ტერორისტულ ორგანიზაციებთან დაკავშირებული პოლიტიკური პარტია, აი მაგალითად ერთ-ერთი საქმე არის ესპანეთთან მიმართებით, როდესაც ეტასთან იყო დაკავშირებული კონკრეტული პოლიტიკური პარტია. ხო, ანუ ამ შემთხვევაში რაც არის, ესე იგი, თუ პოლიტიკური პარტია მართალია შინაარსობრივად თავისი გეგმები და ამოცანებით არის წინააღმდეგობა კონსტიტუციას, მაგრამ თუ ძალაუფლების ხელში ჩასაგდებად ის იყენებს ერთმნიშვნელოვნად არაკონსტიტუციურ ღონისძიებებს, როგორც არის ძალადობა, ხელისუფლების ძალადობით შეცვლა და ასე შემდეგ, ხო? ამ შემთხვევაში ადამიანის უფლებათა სასამართლო ასევე მიიჩნევს, რომ ეს არის დასაშვები, ხო? ანუ პრინციპში მაგრამ ნახე კითხვა მაქვს ეგეთი, ბოდიში, ესე რო ვეჭრები. ხო არ უნდა გავუმჯნოთ ერთმანეთისგან, რომ კონსტიტუციური წყობილების ძალადობით შეცვლა თუ უნდა, წყობილების, ანუ ეგ ანიშნავს თავრობის შეცვლას. დიახ. კონსტიტუციური წყობილების შეცვლა გულისხმობს, რომ მთლიანად ის წესრიგი მონარქიაზე გადავიდეს ეს მონარქიაზე ან რა ვიცი, ამ რომელიმე სხვა მმართველობის ფორმაზე. ამას თუ ვცდილობ ძალადობით, ეგ შეიძლება იყოს კონსტიტუციურად აკრძალვის გზა, მაგრამ თუ კი ტერორისტულ ორგანიზაციასთან დაკავშირებულია, თუ კი კონკრეტულ დანაშაულს ამზადებს, ამ შემთხვევაში პარტია კი არ უნდა აიკრძალოს ის ადამიანები, რომლებიც ამ პარტიის წესდების საწინააღმდეგოთაც მოქმედებენ მათ შორის. ან დანაშაულისთვის ხომ უნდა დაისაჯოს კონკრეტული ადამიანი, თუ კი კონკრეტულ დანაშაულს ჩადის მაღალი სტანდარტის სისხლის სამართლებრივით. და პარტია შეიძლება თავად პარტიას დაეპატრონა ბოროტის. კი. ეგ მუხლები
არახოლოდ გვაქვს, ანუ არაკონსტიტუციური პარტიის შექმნა, რაღაცა პარტიის მეშვეობით, არის ძალადობის მეშვეობით ის 300-იან მუხლებში სხვა არის ეს ამბოხების მოწვევა ასე შემდეგ. ამეთ პარტიის მეშვეობით დემოკრატიული გზებით წესწყობილების შეცვლის მცდელობა, ეგეთი მუხლის გვაქვს. მოკლედ გიორგი რაც თქვა, ეგეც ძალიან მნიშვნელოვანი თემა ის სასამართლოს პრაქტიკაში, ხო? იმიტომ რომ თვითონ სასამართლო ძალიან ხაზგასმით აღნიშნავს, რომ უნდა გაიმიჯნოს ერთმანეთისგან ინდივიდუალური პასუხისმგებლობა და პარტიული პასუხისმგებლობა და მეტიც სასამართლო პირდაპირ ამბობს იმას, რომ რიგ შემთხვევაში კონკრეტული პარტიის წევრების მოქმედებები როგორც წესი უნდა დარჩეს მათი ინდივიდუალური პასუხისმგებლობის ფარგლებში, ანუ ისინი შეიძლება დაისაჯონ, მაგრამ ეს ავტომატურად არ ნიშნავს იმას, რომ პარტიაც ავტომატურად პასუხისმგებელი არის ამ რაღაცა ინდივიდუალურ გადაცდომებზე თუ დანაშაულებებზე. მაგრამ მას სტანდარტი რა არის? ანუ სტანდარტი არის ის, რომ თუ იკვეთება, რომ ეს ინდივიდუალური მოქმედებები კონკრეტული პოლიტიკური პარტიების მხრიდან მთლიანად ორკესტრირებული იყო, ან ხელშეწყობილი იყო თვითონ პარტიის მიერ, როგორც ორგანიზაციის მიერ. რა ჩვენ იურისტები ვართ და ყველამ ვიცით, რომ ცალკე არსებობს ხო რაღაცა ფიზიკური პირის პასუხისმგებლობა, იურიდიული პირის ცალკე აქვს პასუხისმგებლობა. შესაბამისად აქ სტანდარტი რაც არის ის რომ თავისთავად ფიზიკური პირის პარტიის წევრის დანაშაული ერთმნიშვნელოვნად არ მიუთითებს იმას, რომ მაგრამ არსებობს შემთხვევები არ იცოდა. ხო, მაშინ ეგ პარტია არის ასე. მაგრამ თუ იცოდა პარტიის მმართველმა ორგანოებმა, რომლებიც იურიდიულ პირს წარმოადგენენ, ხო, ეს მმართველი ორგანოები, მათი ჩართულობაც თუ დგინდება მტკიცებულებებით, რომ მოსაც მხარი წარადგენს სასამართლოში, რომ ეს არ იყო განცალკევებული შემთხვევა კონკრეტული ფიზიკური პირის, არამედ პრინციპში ორკესტრირებული იყო და შეთანხმებული პარტია ორგანიზებულად გეგმავდა ამას, ხო? ეს ადმინისტრაციული არ არის ოღონდ და ამიტომაც არის სხვათა შორის, რომ ზოგადად პარტიის აკრძალვა ძალიან რთული პროცესი არის, მათ შორის ამიტომაც, იმიტომ რომ ინდივიდის პასუხისმგებლობა ყოველ ვარიანტში არ ნიშნავს იმას, რომ ეს პასუხისმგებლობა უნდა გავრცელდეს პარტიაზე როგორც იურიდიულ პირზე. მოდი მაგაზე კითხავ, ზუსტად ეს ჩვენზე რო გადმოვიდეთ ეხლა თანდათან, ხო? პირველ რიგში მე მგონი ჩვენი კონსტიტუციაც იმავე საფუძვლებს ითვალისწინებს და ამ ხრივ რაღაცა განსხვავება არ გვაქვს, თან სტრასბურგის წევრი ისედაც ვართ, კონვენციის და ასე შემდეგ, მოკლედ საფუძვლები იგივე გვაქვს. ჩვენი უახლესი ისტორიიდან მახსენდება მე სახალხო დამცველი სხვათა შორის მიმართვა თავის დროზე, ეს არ ყოფილა რაც არჩელი რაღაცა მსგავსი, როგორც მახსოვს, მაგრამ იყო მოწოდება, რომ ორგანიზებული ძალადობის ზუსტად ჩადენის გამო ალტინფოს პარტიის აკრძალვაზე შეიძლებოდა პროცედურების დაწყება. ეს უკავშირდებოდა 5 ივლისის ამბავს, როდესაც ჟურნალისტები სცემეს, იქ პარლამენტის წინ დადგეს თავიანთი რაღაცა არ ვიცი პერფორმანსები, შემდეგ ჯვარი აღმართეს იქ, ცალკე შემდეგ ორგანიზებული ძალადობა იყო ფაქტობრივად. ხო, შეიჭრეს სხვა ოფისებში დაამტვრეს უამრავი ასე შემდეგ, მოკლედ. რამდენად შეიძლებოდა მაგას ჰქონოდა პერსპექტივა, აი რომ წარმოვიდიოთ, რომ დემოკრატიულ სახელმწიფოებში. მეგონი მაგაზე პასუხის გასაცემად აუცილებელია კონსტიტუციაში რა წერია, ანუ რა შემთხვევაში გაიგზავნოს პარტია. ეგ ჩამოვთვალოთ. და მე გავუყვეთ რომელია ეგ. იგივეო. არა. ორი მაგალითი მოყვა გიორგიმ ევროსასამართლოდან, ორი ხაზი ესე ვთქვა, მიმართულება. ერთი როცა პარტიას წესდებით აქვს გაცხადებული მიზნად და მეორე როცა წესდება კარგი აქვს, მაგრამ ფაქტობრივად იქცევა. წესდება როცა ფიქტიურია ფაქტობრივად. ხო, ან შეიძლება რაღაც მომენტში ავისულებ დაეპატრონინეს, ესე ვთქვა, კარგი წესდების პარტიას და აკეთებს სულ რაღაცებს, კი ბატონო. მაგრამ კონსტიტუცია ჩამოთვლის კონკრეტულ საფუძვლებს და ამ ორ შემთხვევას ორივეს მოიაზრებს, ოღონდ ეს საფუძვლები. როცა პარტია წესდებით არის ესეთი, ის ან არ უნდა დარეგისტრირდეს პარტია, თან თუ დარეგისტრირდეს, მე გაუქმდეს და მეორე თუ პარტია საქმიანობს ასე. ხო ესეა ეს ორად გავა. მაგრამ იქ არის ჩამონათვალი ამოუწურავი ჩამონათვალი, რა თქმა შეიძლება იყოს პარტიული საქმიანობა შეზღუდული საკონსულტაციო სასამართლოს მიერ. პირველი ეს არის თუ რამე გამომრჩება გიორგი დაამატებს, მაგრამ ესთები არ გამომრჩეს. პირველი ეს არის, როდესაც პარტიას მიზნად აქვს ან საქმიანობს კონსტიტუციური წყობილების ძალადობის შეცვლისკენ. მეორე, რომელიც მიზანი არის ტერიტორიული მთლიანობის ხელყოფა, სეპარატიზმის ახალისებაც, ესე შეგვიძლია ვთქვათ, ეს მეორე. შემდეგი ეს არის თუ კი ის აღვივებს ძალადობას, შულს ეროვნულ, ეთნიკურ, რელიგიურ ნიადაგზე. აი ეს თუ ხდება, მაშინ შეიძლება იგზავნოს პარტია. ხო არ გამომრჩა რა, მეგონი ეგ არის ძირითადი ჩამონათვალი. რა სიტყვა ცოტა სხვანაირად გამოვიყენე, მაგრამ შინაარსი ეგ არის. აი როცა ვსაუბრობდით, თქვათ, ალტინფოზე პირობითად და ალტინფოს მაგალითზე, ხო? მაშინ სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ ეს ადამიანები ხომ არ აღვივებდნენ, ამ გარკვეულ ნიადაგზე შულს საზოგადოებაში.
და ეს ხომ არ იყო მიზეზი აკრძალული. ეს არის ერთი, ხო, ანუ ესე იგი საქმიანობა, რომელსაც ისინი აკეთებდნენ, შეიძლება ამას მოიცავდა. ხო, ანუ უფრო ცელი შეიძლება იყოს თქო, მაყურებელს რო არ დარჩეს დაბეჭდება, რომ ორი ამბავია მარტო ამბავი არ, ეს ორი მიმართულება, რომელიც ამბებად იყოფა შიგნით ამის თქმა უნდა რა. ეს ახსენი ბოდიში. კი ბატონო. ანუ აქ ალბათ ძალიან მნიშვნელოვანი არის თვითონ საფრთხის რეალურობის შეფასება, ხო? იმიტომ რომ ჩვენ ამ შემთხვევაში კიდევ ერთხელ საუბრობთ ძალიან ფუნდამენტურ შეწრაზე დემოკრატიულ პროცესში, როგორც არის პოლიტიკური პარტიის აკრძალვა. ამიტომ ცით რა არის, შეიძლება გარეგნულად ნიშნები საკმარისი იყოს პარტიის ასაკრძალად, მაგრამ ამავდროულად სასამართლოებმა რაც უნდა შეაფასონ არის ის, რამდენად რეალური არის ის საფრთხე, რამდენად ასე ვთქვათ მყისიერი არის ის საფრთხე, ხა ეს უფრო აშშ-ს სასამართლოს პრაქტიკა არის, მაგრამ პრინციპში ICHR-საც და არსებითი საფრთხე უნდა იყოს სამი კომპონენტი. კი ბატონო, პრინციპში ICHR-საც აქვს მსგავსი ტესტები ამ საკითხთან დაკავშირებით, რომ ანუ მხოლოდ ის რომ გარეგნულად შეიძლება რაღაცა ნიშნები არსებობდეს, შეიძლება ერთმნიშვნელოვნად საკამარისი არ იყოს. უნდა იყოს ესე იგი აუცილებელი საზოგადოების საჭიროება იმ გაგებით, რომ აი სამართლებრივ ენაზე ეს რო გადათარგმნოთ უფრო სალაპარაკო ენაზე, ანუ ნიშნავს იმას, რომ რამდენად რეალური საფრთხე არის ამ ყველაფრის განხორციელებას. ხო? კი, ანუ ის რომ ეხა ალტინფოს მაგალითად შემთხვევა რაც არის, ხომ? იქ ისინი შეიძლება ტელევიზიაში საუბრობენ ძალიან რაღაცა დისკრიმინაციულ ენაზე და ასე შემდეგ, მაგრამ ალბათ მან შესაძლებელი არის ის თვითონ ესე რასაც საუბრობენ, აი ამისი მათ მიერ განხორციელების საფრთხე რამდენად რეალურია. თუმცა მან ერთი ცოტა კონტრადიქტორიული გარკვეული ელემენტიც არის, ხო? იმიტომ რომ ICHR საქმეებში, ადამიანის პეტერბურგის სასამართლო საქმეებში იმასაც ამბობს, რომ სახელმწიფო ვერ დაელოდება იმას, სანამ ეს ჯგუფები არ აიღებენ ხელისუფლებას ხელში, ხო? იმიტომ რომ თუ ხელისუფლებაში მოვიდნენ, მე მაგას ვერ აკრძალავ. ანუ გამარჯვებულს ვერავინ ვერ აკრძალავს, ხო? ამიტომ რაღაც კუთხით ცოტა ბალანსი არის, ხო? ანუ გარკვეულწილად არსებობს ერთი მხრივ სერიოზულობის და საფრთხის რეალურობის დადგენის საჭიროება, მაგრამ მეორე მხრივ ისიც არ უნდა იყოს, რომ ანუ ხელისუფლებაში რომ ანუ ამას თუ დაელოდე რომ ესენი ხელისუფლებაში მოვიდნენ, ხო? მე უკვე ვერც აკრძალავ პრინციპში. აი მანდ არის პრინციპში, სადაც ჩემი და სტრასბურგის გზები ესე რომ ვთქვათ, იყოფა რა რაღაცნაირად და არა მარტო სტრასბურგის პრინციპში, გერმანიის სასამართლოსაც აქვს ეგ გადაწყვეტილება იმპიდის აკრძალვის დროს, ზუსტად მასე შეაფასა, რომ ამა თუ გას ვარავინ არ უსმენს მაინც და რა ამის აკრძალვაო, ხო? და არ არის ეგრე ჩემთვის, იმიტომ რომ თუ მართლა დაელოდები, თუ პარტია საქმიანობს იმისთვის, რომ მოაწყოს ძალადობა ადამიანების ცემოს და ასე შემდეგ, ხო? რაც გააკეთეს. ნუ მარტო ალტიფოზე არ ვსაუბრობ ამ შემთხვევაში. ამ შემთხვევაში რა მნიშვნელობა აქვს იმას, რამდენი ხალხის 10,000 ადამიანის გამოყვანა შეუძლია თუ 50,000? თუ შენ დაელოდე იმას, რომ ეს პარტია გაიზარდე და დაუშვათ მათი 1%-იანი მხარდაჭერა სიტყვაზე ვამბობ, ალტიფოს არ გულისხმობ ნებისმიერ პარტიას, გახდა 5%-იანი და პარლამენტში შეიძლება შევიდნენ. ეგ ნიშნავს, რომ 5-ჯერ მეტი ადამიანი ყავს, რომელსაც შეიძლება მეწამულის მანტია, წამებულის მანტია მოისხას და თქვას, რომ აი ხალხო, იმიტომ წავლა მართლაც თავიდანვე უნდა პატარა კომენტარს გავაკეთე, ეს აბსოლუტურად ლოგიკას უბრალოდ ვაუხსნავთ მაყურებელს, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ალტინფოს კონკრეტული პირები დაუჯელი უნდა დარჩნონ. ესე რა თქმა უნდა დაისაჯონ, ვინც ორგანიზებული ძალადობა ჩაიდინა, ეს არ არის კავშირში პარტიის აი მაგალითად, მაშინ რო გვეთქვა, ხო, ადამიანები თვეების განმავლობაში მანამდე ვინც მოუწოდენ, გამოდით, უნდა დავამტვრიოთ ესენი, ეგ იყო კონკრეტული ორი ლიდერი, ხო, დაუშვათ, ხო? და დარჩენი ორი ლიდერი, რომელიც იმათთან ერთად აკეთებს ზუსტად იგივე საქმეს, ზუსტად იმავე პარტიის ლიდერია, იმავე ქარტიის შესაბამისად მოქმედებას, იმათ უნდა გადაებარებინათ ყველაფრის კეთება. ეგ ჩემთვის არის იმის ნიშანი, რომ როგორც გერმანიის ფედერალური სასამართლო ისე სტრასბურგი ასე შემდეგ ზოგადად სამართლებრივი ინსტიტუტები ნელაუბამენ ფეხს სამყაროს განვითარებას და ამ შემთხვევაში კონკრეტულად აი ტელევიზიით იქნება თუ YouTube-ით თუ ასე შემდეგ რამხელა დაფარვა შეიძლება ქონდეს პარტიასა თუნდაც პატარა პროცენტულობის ამომრჩევლის მქონე მაგრამ მობილიზებულმა პარტიამ რამხელა რაღაც შეიძლება დააშავოს ვერაფასებენ სათანადოდ რა პარტია ერქმევა თუ არ ერქმევა ამ ორგანიზაციას ეგ ხო არ არის მნიშვნელოვანი. პარტია რო არ ერქვას, იგივეს არ გააკეთებს. ვერ გააკეთებს. რატო ვერ გააკეთებს, კაცო, ისევ დაждდება ეთერში, ისევ ვილაპარაკებს, ისევ დაორგანიზებს, ისევ იძალადებს.
შენ თუ კი ლაპარაკობ არჩევნებში მონაწილეობით, ამ ადამიანს ხონდეს თუ არა, ამ ადამიანებს ხონდეს თუ არა არჩევნებში მონაწილეობა, ამის აკრძალვაზე ელაპარაკები რეალურად. და არა იმაზე, რომ მათ ის აკეთონ ისე თუ არ აკეთონ, რაც მანამდე აკეთებდნენ. ეგ არის მათ ფუნდამენტური განსხვავება. მოდი ესე კითხავ მაშინ. მე ვამბობ, რომ ნებისმიერი დამნაშავისთვის დაწესებული და დანაშაულისთვის დაწესებული მაღალი სტანდარტით რაც გულისხმობს საკუთარ თავში რომ გონივრულებს მიღმა. ხო, გონივრულებს მიღმა სტანდარტი, რასაც გულისხმობს. შეიძლება დაისაჯოს თუ კი ის დანაშაულს ჩადის, და ამ დანაშაულთან დაკავშირებით არსებობს კანონის ჩანაწერი და არსებობს კონსენსუსი სამართლიანობის პრინციპზე დაფუძნებით. ეგ ერთი ნაწილია. მეორე ნაწილი არის ადამიანები თუ კი ცუდ რაღაცებს აკეთებენ, ამ ადამიანებს ცუდი ამბების თან საჯაროდ აკეთებენ ჩუმად კი არა შეიძლება ამას. მეუბნები რომ ამ ცუდ ჩვენი გაგებით ცუდ რაღაცებს თუ აკეთებენ. მეუბნები რომ ხალხმა არ გადაწყვიტოს ეს ცუდი რაღაცები არის თუ არა მისაღები. და ეგ პრინციპი ყოველთვის მგონია და ვფიქრობ დამარცხდება. იმიტომ რომ თუ კი ადამიანებში შენ გინდა აჩვენო, რასაც ხო აკეთებს არის ცუდი, იმ კაცის აკრძალვა კი არ არის, ლაპარაკი რო აუკრძალო ის კი არ არის გზა. დამნაშავე დასაჯე, თუ კი დამნაშავია და თუ დამნაშავე არ არის ვინმე, ხალხს აჩვენეს რატოა ცუდი. ანუ ხალხმა თავად გადაწყვიტოს ეს ცუდი თუ კი განხორციელდება, მას უნდა თუ არ უნდა. და ეხლა მან არის მესმის რომ იცი რა, უმრავლესობა შეიძლება შეცდეს. და უმრავლესობა თუ შეცდება დემოკრატიული გადაწყვეტილებით, თავადვე დაიჭება ამ დემოკრატიული გადაწყვეტილების შეცდომა. ლამაზი სიტყვებია, არ გონია რომ პრაქტიკაში მაგან შეიძლება იმუშაოს ისევე როგორც აგერ ესპანეთში რო აკრძალეს ის პარტია ტერორიზმი მაგით არ გაზრდილა შენ ცირდაპირიქით, თურქეთშიც ანალოგიურად შეიძლება რაღაცები უფრო მეტი უნდა გაეკეთებინათ, მაგრამ მინიმუმ დრო მოიგეს იმით რომ რაღაცეები რაც შეიძლება უარესად ყოფილიყო, ეგრე მაგ არ გახდა უარესი. არ ხედავთ მაგას კაცო, მაშინვე შეიძლება და რაღაცეები შეცვლილიყო და ეხლა თურქეთი იქნებოდა სხვანაირი რესპუბლიკა და არ არის ეგეთი რესპუბლიკა. ხედავთ იმ პარტიამ თავის მიზეზს ვერ მიაღწია, იმიტომ რომ დაშალეს. მაგრამ წარმოიდგინე მოდი ესე დავსვათ ნახე, როცა თურქეთში აკრძალეს პარტია, აი გიორგი მუკეცადიცი შეიძლება ეხლა ჩვენზე მეტად ეს აქვს. როცა თურქეთში აკრძალეს პარტია, თქვენი აზრით მართველმა პარტიამ, ვინც მაშინ მართავდა და დარჩა ისევ ხელისუფლებაში ამის იმ არჩევნებში, რომელიც ახლოვდებოდა. ამ მართლმა პარტიამ თავი გადაირჩინა თუ სახელმწიფო? ორივე ერთად არ შეიძლება? არ გადარჩინა, იმიტომ რომ სინამდვილეში სახელმწიფოში იგივე ძალა და ახლობთ იგივე დროის მაინც მოვიდა ხელისუფლებაში. ეს არამია, მე ანუ ის კი არ აკეთა რომ მოიგეს ჩვენ. ვისთვის მოიგეს, რომ საკუთარი ხელისუფლებაში სახელმწიფოს არა, საკუთარი ხელისუფლებაში რაც უნდა გაეკეთებინათ, ეგ სხვა ამბავია, მაგრამ ესე შევხედოთ, მოდი. საქართველოს დაუბრუნდეთ რა. ჩვენ წარმოვიდგინოთ, რომ გვაქვს ისეთი საარჩევნო სისტემა, როგორც უნდა ყოფილიყო, ბატონმა ივანიშვილმა რის პირობას დადო და მე შეცვალა გადააგდო ხალხი და ასე შემდეგ, რაც არის სრულად პროპორციული საარჩევნო სისტემა ბუნებრივი ბარიერით. რაც იმას ნიშნავს, რომ 1% სამოები ნებისმიერი პარტია შეიძლება შევიდეს პარლამენტში და მე ძალიან დიდი წლომა ქონდეს ყველაფერზე. ანუ ჩემი კითხვა დღეს პარტიაში პარლამენტში შესვლა რაში უზდის არ მცინებს. ჯერთი ლეგიტიმაცია საინფორმაციო წლობას თუ გულისხმობ. ყველაფერს გავანებოთ, ანუ შენი კითხვა თუ ის არის პარლამენტში ყოფნა და ანუ აკრძალვა პარტიის რაიმენაირად არის თუ არა მნიშვნელოვანი პარლამენტში ყოფნის მიღმა არის, იმიტომ რომ ეგ არის სიგნალის გაშვება ელემენტარულად სახელმწიფოსგან, რომ აი ეს არ შეიძლება. ამისთვის პარტიების ჩამოყალიბება ან პარტიების ასე საქმიანობა არ შეიძლება. მე მგონია, რომ სამართლის აი ეგ ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია, რაც არის გაიდინგი, ხო? მოქალაქეებისთვის რა არის შესაძლებელი, რა არის შესაძლებელი. რატო არა? მაგრამ საქართველოს მაგალითზე ხო ლაპარაკობთ, ეხლა შორს ხო არ მივდივართ. საქართველოს მაგალითზე ზუსტად იმიტომ რომ ვიღაცები ფიქრობენ, თუმცა კონსტიტუციაში არ ამბობს, ანუ მე ვფიქრობ, რომ ჩვენი კონსტიტუციაში შესაძლებლობას იძლევა ახლა, რომელიმე ოპოზიციური პარტიის აკრძალვის, ისე როგორც ისინი საქმიანობენ. ეხლა და იდეას დონეზეც ოპოზიციურებზე ხო, შენ ამბობ, რომ დღეს ყავს ძალაუფლებას დაპატრონებული პარტია, რომელიც თავად თვლი რომ არის არალეგიტიმური. და ეს პარტია გეუბნება, რომ მე ახლა ავდგები და არალეგიტიმურად, არაკონსტიტუციურად თავად კონსტიტუციიდან გასული. გამოვაცხადებ ყველას, ვინც არის ჩემი ოპონენტი და ამას დაუკავშირებ, იმას პარლამენტში შემოდის თუ არ შემოდის. და ეს წესი, რომ დემოკრატიამ თავი უნდა გადაიჩინოს, დემოკრატია კი არ ირჩევს თავს. დემოკრატიამ რომ თავი დაიმკვიდროს, ამის შესაძლებლობას. ჩვენ თუ ეხლა ვლაპარაკობთ ქართული ოცნების გზებზე, ანუ სხვაგან ვარ საერთოდ. ამ ჩვენ ვლაპარაკობთ დემოკრატიული რომ ვიქნებით საქართველოს. თუ კი შენ ამბობ, რომ ჩემთან ადამიანების თავის მოკვეთა შეიძლება იმიტომ დემოკრატიას ესჭირდება. იცოდე რომ არადემოკრატები პირველ დაიწყებენ თავის მოკვეთას ამ წესებით. თუ მოვიდნენ, მაგისთვის არის საჭირო რომ არ მოვიდნენ ძალაუფლება. არა. ანუ ნახე, მაშინ შევთანხმდეთ საწყის წესებზე. ჩვენ მებრძოლი დემოკრატიას მილიტანტ, ანუ მეომარი დემოკრატია პრინციპში მილიტანტ, მეომარი უფროა ვიდრე მებრძოლი, ხო? მებრძოლი დემოკრატიის იდეა და პრემის საწყისი
ამბავი გულისხმობს იმას, რომ ჯერ გაქვს დემოკრატია, ოღონდ არის მყიფე და შენ გჭირდება ამ მყიფე დემოკრატიის გადარჩენა, რომ არ მოხდეს უზურპაცია. აქედან ვიწყებთ. ეხანდელი საქართველოს სიტუაციის არ ვიწყებთ. რა თქმა უნდა, დავამატებ, რომ პირველი დაშვება რაც გაქვს ამ სისტემასთან დაკავშირებით არის ის, რომ ვინც მოქმედებს, ის უნდა მოქმედებდეს დემოკრატიის აქტორი. ხო, უნდა მოქმედდეს დემოკრატიის გადასარჩენის ხელისუფლება გეგულება, რომელიც უს არ გულისხმობ 1922 წელს კომუნისტებს, რომელსაც თქვენ რომ დიქტატურას ვაცხადებ, უშათად აგლეხტაო. მის მერეც კი კომუნისტები წახდნენ დემოკრატები ვართ. ხო, ანუ რომელი ხელისუფლება ეტყვის რომ მე დემოკრატი არ ვარ და არადემოკრატიული რეჟიმი მინდა შევინარჩუნო. არავინ არ ეტყვის, ყველა ეტყვის რომ მე ვარ დემოკრატი, როგორც ვინაპარაკება აქ ყოველდღე ჩართე ეთერი, ქართული ოცნების პოლიტიკოსები საუბრობენ, ისინი არიან თავარი დემოკრატები, საუბრობენ პოლიტიკოსები ხო არ იგებენ გადაწყვეტილებას. აბა ვინ იღებს ახლა სასამართლო. ამ დღეს სასამართლო. საბოლოოდ არა, აქაურ სასამართლოზე არ ლაპარაკობ. წარმოვიდგინე ეს, ოკეი, პოლონეთი წარმოვიდგინე რა. პოლონეთი პარტიის აკრძალვის კუთხით არ ვამბობ ოღონდ. ეხლა რამდენიმე კვირის წინ ვიყავი ვარშავაში, ოდერის რაღაც შეხვედრა იყო და განვიხილავთ ვეტინგის შესაძლებლობას. მარტივად რომ ვთქვათ, პოლონეთში თავის დროზე დანიშნეს მოსამართლეები ყოველად არადემოკრატიული ცუდი გზებით, მაგრამ გაამყარეს მე ეს ყველაფერი რაღაც სამართლებრივი გარანტიებით, ხო? ეხლა ის ხალხი ფიქრობს, რომ აი ამ ხალხს, რომელიც აბსოლუტურად უსამართლოდ არიან იქ დანიშნულები, არაკანონიერად, მაგრამ ეხლა რაღაც გარანტიები აქვთ, უსამართლოდ ასევე და სამართლის წესების დარღვევით, მაგრამ ხო არ უნდა მოაშთონ იქიდან. მარტივად რომ თქვა, შეიძლება თუ არა სტატუს კვოს აღდგენა სამართლის დარღვევით. თუ თავის დროზე სამართალი დაირღვა, შენ შეგიძლია თუ არა ცეცხლის წინააღმდეგ გამოიყენო და მოკლედ ეს სამართალი ასე აღადგინო. ჩემი პასუხი მაგაზე არის ცალსახად კი. ანუ ამ შემთხვევაში ეგ უნდა გააკეთო, იმიტომ რომ აი ესეც სამართლებრივ წესრიგს სჭირდება შენარჩუნება და დემოკრატია მართლა ვერ იქნება ლობიოობა რა. ანალოგიურად სასამართლოზე ჩვენ თუ ლაპარაკობთ დაისვას. სასამართლო სადაც დასვამს. ოღონდ სასამართლო უნდა იყოს თავის დროზე თქვათ ეს მოსამართლეები მოაშთე. ხო. ანუ ამბობ რომ ისინი იყვნენ უსამართლო დანიშნულები და ეხლა მე უსამართლო დანიშნულ მოსამართლეებს ასევე უსამართლო წესით მოვაშთობ რომ აღვადგინო სამართლიანობა. მოვა ახალი ხელისუფლება და იტყვის რომ ეს ხალხი უსამართლოდ გაუშვეს. ხო. და უნდა აღვადგინოს სამართლიანობა და ეს უსამართლოდ დავაბრუნო უკან. ეს წრე არასდროს დამთავრდება. ვიღაცამ უნდა დაამთავროს. არა უშავს. არა უშავს. არა, ის რატო არ უშავს? მაგიტომ მომწონს მე მაგალითად მოსამართლეების დანიშვნის სისტემა ამერიკული წესი როგორც არის და არა აქაური მარტივად რომ თქვა პრეზიდენტი ვინც იქნება ის ნიშნავს საუბრობთ. არა, პრინციპი ეგ არის, ანუ მუდმივი მონაცვლეობა დანიშნულს იმათ ახალი თავიანთი მოსამართლეები არ არის პრობლემა, საბოლოო ჯამში ერთმანეთს დააბალანსებენ. მაგას არ აუშვებს, მაგრამ თავიდანვე იმის თქმა რომ მე არ გამოვიყენებ თუნდაც უსამართლო, თუნდაც რაღაცა ფორმალურად უსამართლო, ფორმალურად არაკანონიერი, თუნდაც პარტიის აკრძალვის უკიდურეს საშუალებას იმისთვის რომ გადავარჩინო ჩემი მყიფე დემოკრატია ძალიან არასწორია. ყველაფერში ყველაზე ისა რა ქვია სასაცილოც ესე ვიტყოდი არის რომ საქართველოში პარტიების აკრძალვაზე აქამდე ერთადერთი სარჩელია წახებული სასამართლოში და მე ვიყავი წარმომადგენელი ამ საქმეზე. ანუ მეტი თუ სწორად ვიცი 2023 წლამდე მეტი არ ყოფილა ყოველ შემთხვევაში ხო მის მერეც ახლა აგერ საუბრობენ და მინდა ასე ამ საქმეზე ცოტა გაიარო შენთან კონსულტაციები ქართული ოცნების წევრებთან. ხო, ეს იყო 2016 წელს არჩევნები იყო, საპარლამენტო არჩევნები და მაშინ შეიძლება ბევრს არ ახსოვს, იყო ესეთი პარტია ცენტრისტები, რომელმაც მიიტანა საზოგადოებრივ აუწყებელში რეკლამა. რუსული პენსია მე მახსოვს. ხო, საქართველოს მოქალაქეებს, ქართულ პენსიონერებს და ეს პირდაპირ შეიცავდა გზავნილს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის მორღვევის. რუსული ჯარი საქართველოში არ ყო, თუ რუსული ბაზები. როგორც ხო ერთ-ერთი ნაწილი იყო. ხო ეხლა რატო ამბობ ამას რომ აი ეს პირდაპირ წამდგოში მოდიოდა კონსტიტუციასთან. და თან იყო შეფარვით მომხიბვლელი წინადადება ქართველი ამომრჩევლისთვის, რატომ უნდა დაეჭირათ მხარი საქართველოს გარსებისთვის. ხო, სირენაწილისთვის შეიძლება. ხო, პენსიონერებისთვის და ვიღაცებისთვისაც ჯარი უნდა. და ეს რაღაც კონსტიტუცია და პირდაპირ მომდინარეობს, რომ საკითხზე შეგიძლია შენ წახვიდე საკონსტიტუციო სასამართლოში. მაგრამ მე რატომ მოვყევი ახლა იქ მაგალითი? იმიტომ რომ იმაზე რაზეც დღეს ქართული ოცნება საუბრობს, ჩვენი კონსტიტუციაც კი არ იძლევა წასვლის საშუალებას. რომ წახვიდე საკონსტიტუციო სასამართლოში. ანუ ტესტში რო არ გადავიდეთ რეალური საფრთხის ტესტზე, რაზეც გიორგი საუბრობს, შენი კონსტიტუცია გეუბნება, რომ ძალადობაზე თუ კი ლაპარაკობ, როგორც არგუმენტზე, კონსტიტუციური წყობილების შეცვლა უნდა ხდებოდეს ძალადობით, რომ ეს მოხდეს.
თუ საუბრობ სხვა ტიპის ძალადობაზე, გაღვევაზე, ეგ უნდა იყოს დისკრიმინაციული ნიშნით. ეგ მეორე გზა არის. პირველი გზა რატო არა, რაც სუვერენიტეტს ეხება უშუალოდ. რუსული ბაზები საქართველოს რაც კომუნიკაციის? ხო, არა, ვერ გამიგე რას ამბობ. ეხანდელს არჩევზე ამბობს, ხო? ხო, ეხანდელს ბოდიში. ან ეხლა ის წაღებასაც აპირებენ, ეგრეთ წოდებული. ხო, ეგ ჯერ სასამართლო როგორ მოათვინიერეს, ეგ ერთი საკითხია ბოლომდე და საკონსტიტუციო სასამართლო და მოთვინიერებულ სასამართლოში რო ახლა ვითომ სარჩელი მეაქვთ ხო, მაგრამ თავარ ეგ არის ნახე. შენ რა არგუმენტებითაც ნახე ალბათ სარჩელი, ხო? ხო, მაგრამ მათ ხო შეთქმულების თეორიები არსებობს, რომ რაღაცა 5 ჯერ მოხდა ძალადობრივი გადატრიალების სადეს რევოლუცია. ხო, ოღონდ ეს რევოლუციასაც ასაც ესენი ეძახიან, თავად რასაც ეძახიან. გადატრიალებას. ხო, გადატრიალებასაც ეძახიან არის არა კონსტიტუციური წყობილების შეცვლა, არამედ ხელისუფლების ჩანაცვლებას ცდილობდნენ ძალადობით. პროცედურულად რო გავყვეთ მაგ ამბავს, ჯერ ის ხალხი თუ გადატრიალებას ცდილობდა, კაცო, ჯერ ისინი უნდა დაესაჯათ, ხო? ანუ ელემენტარულად დევნა მაინც უნდა დაწეულიყო სიხსამართლეები პოლიტიკური ლიდერების მიმართ ინდივიდუალურად, რომ შემდეგ გიორგიმ რაც თქვა, რომ მე გადასულიყო პარტიაში შესწავლიყო, ეს იყო ინდივიდუალური თუ პარტიის მოქმედება და მე დაწეულიყო. გეთახმების, აბა, უბრალოდ მან კიდე ერთი რაღაცის თქვა შეგვიძლია, რომ ამ სასამართლოს პირობებში ეგ პროცესების რო წარმართულიყო და ასე ვთქვათ განაჩენები გამოსულიყო, ხო? ეგ ძალიან ეჭვის ქვეშ დადგებოდა, რამენაც საკუთარ სამართლებრივი საფუძველი მინიმუმ იქნებოდა, ხო? და სამართლებრივი საფუძველი ჯერ ანუ თეორიულად არ არსებობს, ხო? არ არსებობს ეს გამოწყობები, მაგრამ კიდევ უფრო შეიძლება ამას დილემა წარმოეშვა, ვთქვათ, როდესაც დამოუკიდებლობის სასამართლო არა გაქვს, დამოუკიდებლობის სასამართლოს არ არსებობის პირობებში ასე ვთქვათ, როგორ შევაფასებდით თუნდაც გამამტყუნებელ განაჩენებს, რომლებიც იტყოდა, რომ კონკრეტულმა პოლიტიკურმა პირებმა დაგეგმეს ხელისუფლების ძალადობით შეცვლა და როცა დამოუკიდებელი სასამართლო არა გაქვს და ამ პირობებში პოლიტიკური ოპონენტების მიმართ სასამართლო გაწყვეტილება გამოდის, ეგ რამდენად საკმარისი არის. ხო, მე მგონი დისკლეიმერით უნდა დაგვეწყო თავიდან პირობითი დათქმით, ესე რომ ვთქვათ, რომ ჩვენ დღეს რაზეც ვლაპარაკობთ, აი ეს მებრძოლი დემოკრატია, დემოკრატიის დაცვა და ასე შემდეგ, ამისთვის თავდაპირველად საჭირო რომ დემოკრატია არსებობდეს, პლურალისტული იყოს, რაღაცა თუნდაც პარლამენტი იქნება, თუ რაღაცა წარმომადგენლობითი ორგანოები, მათ შორის შეიძლება აღმასრულებელი ორგანოებიც, სასამართლო მაინც, ანუ ერთი პარტია არ აკონტროლებს ყველაფერს საერთოდ დედამიწის ურთიერთობებში. ნახე, მოდი ახლა ცოტა მოვშორდეთ ახლო კონტექსტს და ცოტა შორიდან შევხედოთ ამას. ზოგადად, როდის უწევს დემოკრატიებსაც, დემოკრატიულ რეჟიმებსაც გამოიყენოს ეს მექანიზმები. დიახ. როდესაც სიტყვით ვეღარ უმკლავდება გამოწვევებს და ჭირდება ძალის ჩვენება. და აქ ხო არ უნდა ვეძებოთ პრობლემა ჩვენ, რომ სადაც სიტყვა შეიძლება სიტყვა დაუპირისპირო. და ამას ვეღარ ახერხებ. იქ საკუთარი ძალის ჩვენება ხომ არ არის უფრო დიდი ბოროტება. ვიდრე სიკეთე. იმიტომ რომ შენ თუ კი ამ ძალის გამოყენების ცდილობისას ერთხელ დამარცხდი, შენ დიდი ხნით დამარცხებული დარჩები. მოდი მაგაზე გიორგის ხომ არ ჯობია საზოგადოების ფასეულობით საკითხებს. აი ჩვენთანაც ახლა ხო როგორ განათლების სისტემა არის ერთ-ერთი ინსტრუმენტი, რბილი ინსტრუმენტი დემოკრატიისთვის, ხო? ზოგადი განათლების შესახებ კანონმდებლობასაც რო ჩავხედოთ, მაგალითად ზოგადი განათლების შესახებ კანონს მესამე მუხლია როგორც მახსოვს მიზნები. აქ გეუბნება ეს კანონი, რომ ჩემი მიზანი არის აღზარდო ლიბერალურ დემოკრატიულ ფასეულობებზე დაფუძნებული მოქალაქე. რას ნიშნავს? ხო ხა რაღაც ეს სიტყვა ლიბერალური ცოტა ისე აქვთ. მარგინალიზებული ნაწილს პოლიტიკოსების. ეს ნიშნავს თავისუფალ დემოკრატიულ ფასეულობებზე. ანუ ეს ნიშნავს მათ შორის შეზღუდულ დემოკრატიაზე, ხო? ანუ უმრავლესობა სადაც აკომპლექტებს ხელისუფლებას, მაგრამ უმრავლესობა შეზღუდული არის კონსტიტუციით და ადამიანის უფლებებით. ანუ უმრავლესობას კი აქვს ძალაუფლება, მაგრამ მას ყველაფრის კეთება არ შეუძლია. ხო, უკონტროლო ძალაუფლება არ უნდა კონდეს, იმიტომ რომ თუ უმრავლესობა მოიპოვებს ძალაუფლებას და იქცევა უმრავლესობის ტირანიად, ეს ყველაზე საშინელი ტირანია იქნება ჯონ სტიუარტ მილს რო დავესესხოთ, რაც კი მანამდე კაცობრიობას უნახავს. ამიტომ ჩვენ გვჭირდება არა უმრავლესობის ტირანია, არამედ ჩვენ გვჭირდება უმრავლესობის გაკონტროლებული მართლობა. უმრავლესობა მართავს და უმცირესობა აკონტროლებს. კი ბატონო, კიდევ ერთხელ. და ხომ არ არის ამ ფორმატში თქო უკეთესი გზა, სწორი გზა და ეფექტიანი გზა დემოკრატიული ფასეულობების პოპულარიზაცია, მოქალაქეების დარწმუნება და მათთვის ჩვენება, რომ დემოკრატია არის გზა, რომელთაც შენი ტომი, შენი საზოგადოება გადარჩება
შენი ტომი, შენი საზოგადოება თუნდაც ბუნებითი გადარჩევის თეორიას, ბუნებრივი გადარჩევის თეორიას, ამ თეორიის ფარგლებში მისი შთამომავლობა გააგრძელებს არსებობას და არა მეორე. ანუ აი მაგაზე მგონია რომ ეხა მე აბსოლუტურად პირიქით ვფიქრობ, მაგრამ გიორგი იყოს ჩვენი დღევანდელი არბიტრი და თქვა, მაგრამ აი ჩემი საიდან ამოდის ეს პრინციპში ჩვენი წინა გაზაფხული სესიების ლაპარაკიდან გამომდინარე არის. კიდევ ერთხელ უნდა ვახსენო, რომ ეხა სადაც ხოვობთ რა, TikTok-ის, სოციალური ქსელების ალგორითმების და ასე შემდეგ სივრცეში, ანუ კარგია ეს რბილი მოქმედებები, რაც არის ეს ლაპარაკი, სიტყვის გავრცელება, მცდელობა, რომ რაღაც დაარწმუნო ხალხი და ასე შემდეგ, მაგრამ ყოველთვის ეს არ არის კეთილსინდისე აქტორებთან დაპირისპირება. ეს არის იმ აქტორებთან დაპირისპირება, რომლებიც მათ შორის თავისუფლად შეიძლება ცენტრისტების მსგავსად ეღწვოდეს საქართველოს სუვერენიტეტის დამოუკიდებლობის და ტერიტორიული მთლიანობის დამხობას, მათ შორის ძალადობრივი გზით, ხო? ამიტომ მგონია, რომ ეგ ყველაფერი კარგია, მაგრამ ძალის ჩვენება არის აუცილებელი. ძალის ჩვენება იმისთვის, რომ სახელმწიფო მოქალაქეებსაც მათ შორის გაუგზავნოს სიგნალი, რომ აი ეს არის წითელი ხაზი, მე არ მინდა ამასთან მისვლა, მაგრამ როცა მივალ თუ გადავახავ ვიმოქმედო. ჩემი აზრით ერთი მეორეს არ გამორიცხავს და უფრო კარგად შევეცდები რომ ახსნა რას გულისხმობ. ანუ მეც ძალიან დიდი მხარდაჭერი ვარ ეგრეთ წოდებული იდეათა ბაზრის თეორიის, ხო? ანუ რას ნიშნავს? ეს იმას ნიშნავს, რომ პრინციპში ჩვენ ყველას თავისუფლად თუ შეგვიძლია ჩვენი აზრი გამოვხატოთ საჯარო ფორუმზე, შემდგომში დაშვება გვაქვს ის, რომ რომელი აზრიც უფრო ჯანსაღი არის, ის გაიმარჯვოს. ანუ ზოგადად რაციონალურ აქტორებში. ხო, ზოგადად დაშვება ესა გვაქვს, ხო? უფრო დამაჯერებელია. კი ბატონო, და ასევე ის ცნობილი გამოთქმაც არსებობს, ხო, რომ მზის შუქი შეიძლება ყველაზე კაი დეზინფექციის საშუალება იყოს, იმ გაგებით, რომ ეს რაღაცა მავნე რასისტული იდეები გარეთ რომ გამოვიდეს, პრინციპში ჯობია, ვიდრე რაღაცა ჩავიდეს მიწის და მე ამოხეთქოს, ხო? ანუ ჯობია რომ ყველაფერს საჯაროდ ვუყურებდეთ და საჯარო შეგვეძლოთ პასუხის გაცემა, ვიდრე ის რომ რაღაცა ვითომ ავგრძალოთ, ამაგრძალოთ ესენი პრინციპში, ანუ არ გაქრებიან, ხო, არ გაქრებიან, შეიძლება მიწისქვეშ ჩავიდნენ და მე ერთობლივად ამოხეთქოს ამ ყველაფერს. მაგრამ ჩემი აზრით აი სხვა თემებზეც რომ გადავიდეთ, რაც დაკავშირებული თემები არის, ხო, აი მაგალითად ჩვენ ძალიან ხშირად ქონდა დისკუსია მაგალითად სიზუვის ენაზე და hate speech-ზე, ხო? ანუ მაგალითად, რა თქმა უნდა, ჩვენი პირველადი, ასე ვთქვათ, სურვილი არის ის, რომ მაგალითად თუ რომელიღაცა ჯგუფი ამბობს იმას, რომ რაღაცა კონკრეტული ეთნიკური ჯგუფი უნდა შევავიწროვოთ, მათი ქონება უნდა გავანადგუროთ, ასე შემდეგ, ხო? ანუ რა თქმა უნდა, ეს უნდა დარჩეს დისკუსიის ფარგლებში და უნდა დავარწმუნოთ საზოგადოება, რომ ეს ჩვენთვის როგორც საზოგადოებისთვის იქნება ძალიან ცუდი. მაგრამ ახლა რო წარმოვიდგინოთ შემთხვევა, რომ კონკრეტულმა ჯგუფმა რაღაცა ივენთი გააკეთა Facebook-ზე, მოდით ხელკეტებით 6 საათზე რაღაც კონკრეტულ ტერიტორიაზე და გავყავოთ ეს კონკრეტული ჯგუფი, ხო? აქ უკვე შენ აღარ გაქვს საკმარისი დრო იმისთვის, რომ რაღაცა დისკუსიით რაღაცა შეცვალო, ხო? ანუ გაქვს ძალიან არსებითი და იმწუთიერი საფრთხე იმისა, რომ კონკრეტული ადამიანების ინტერესები არსებითად შეიზღუდება. შესაბამისად, ჩემი აზრით, არ გრძალვა მხოლოდ იმ დროს უნდა შემოდიოდეს, როცა სიტყვა ვერ ასწრებს იმას, რომ გაარკვიოს ვინ არის უფრო კარგი თუ ცუდი, ხო? ანუ პარტიების მაგალითზე რომ გამოვიტანოთ, აი, დაუშვათ პოლიტიკურმა პარტიამ გაუშვა რეკლამები, რომ აი მოგვეცით ხმა და ჩვენ გავყრით ყველა, რა ვიცი, აი, სომეხს საქართველოსთან, აზერბაიჯანელს საქართველოსთან. ამ შემთხვევაში უნდა დაიწყოს თუ არა აკრძალვის რაღაცა პროცედურები თუ ჯერ უნდა გავზომოთ რამდენი პროცენტიანი მხარდაჭერა შეიძლება ჰქონდეს, ადამდე გაიზრდება, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. აი რა უნდა გააკეთოს ამ შემთხვევაში? კიდევ ერთხელ, კეთილსინდისიერად მოქმედმა რაღაცა მართლობამ. მე ამ შემთხვევაში აი უფრო მეტად ვიზიარებ მაინც თუნდაც გერმანული სასამართლოს მიდგომას, რომელიც როგორც წესი უფრო შეზღუდულად უყურებს გამხატვის თავისუფლებას, ვიდრე მაგალითად ამერიკული სასამართლოები. ხო, იმიტომ ამერიკულ სასამართლოებში საერთოდ თითქმის შეუძლებელია რაიმე პარტიის აკრძალვა, ეგეთი ინსტიტუტი საერთოდ პრინციპში არც არსებობს. ძალიან კარგი. მაგრამ აი თუნდაც გერმანულ სასამართლოსიც კი რომელიც უფრო მეტად არის ასე ვთქვათ გამხატვის თავისუფლების მიმართ უფრო მეტად რაღაც კონსერვატული შეხედულებების მქონე, ისიც ამბობს რომ პრინციპში რაღაცა გარეგნული ნიშნები შეიძლება არსებობდეს იმის რომ ეს პოლიტიკური პარტია წინააღმდეგობაშია კონსტიტუციასთან და კონსტიტუციური პრინციპებთან, მაგრამ სანამ
გარკვეულ რეალურ საფრთხეს არ შექმნის, მანამდე მისი აკრძალვა თვითონ დემოკრატიის ინტერესების საწინააღმდეგოა. ჩემი აზრით აქ რა გარკვეული ინტერესი შემოწიცით, რომ აი ჩემი აზრით გარკვეულწილად კარგიც არის რაღაცა წარმოდგენების გადაფასების შესაძლებლობა. აი ჩვენ უნდა შეგვეძლოს საზოგადოებაში იმის გაკეთება, რომ აი ასეთი ექსტრემალური პოზიციები თავისთავად მოხდეს უმცირესობაში. აი ეს ღირებულებითი მუდმივი დაპირისპირება საზოგადოებაში. სირენი არიან. ხო, აი თავისთავად ღირებულებითი დაპირისპირების გამოჩენა და მასზე მსჯელობა და ამის წინ წამოწევა და აი როგორც ვთქვი ბზის სულზე გამოტანა პრინციპში კარგით შეიძლება იყოს მანამ სანამ, როდესაც უკვე ეს რაღაცა იდეათა ბაზარი ვერ ახერხებს იმის ასე ვთქვათ გამოვლენას, რომელი იდეა არ ვიპრატეს, იმიტომ რომ ძალადობის და უფლებების დარღვევით ძალიან მყისწელი საფრთხე არსებობს, ხო? აი ამ შემთხვევაში. ბოლო კითხვაც მაშინ, რომელიც ასევე რელევანტურია, მაგრამ აქ ხალხს მინდა რომ გავყვიან გერმანული სასამართლო რასაც ამბობს, კიდევ ერთხელ კონტექსტი არის ის, რომ გერმანია არის, რავი, დემოკრატიული სახელმწიფო, გადასარევად ასე შემდეგ, ისინი იტანენ თუნდაც AfD-საც და კიდევ უფრო მეცაც აიტანენ რა, მაგრამ წარმოვიდგინოთ, რომ საქართველოს ისე დაუბრუნდა დემოკრატიას ასე შემდეგ, ხო? და შევხედოთ მაგალითად მოლდოვას აი მოლდოვის ბოლო არჩევნებს, როდესაც პარტიები აკრძალეს. კი ბატონო. პარტიები რო არ აეკრძალათ. უკრაინაშიც. რა მოხდებოდა მოლდოვაში, საით წავიდოდა, ხო? კაცშულმა არ იცის. აი კიდევ ერთხელ გასაგებია ის არგუმენტები და ეგ ყველაფერი გერმანიის შემთხვევაში, რომელიც არის მყარად ჩამოყალიბებული დემოკრატია, შეუძლია რაღაცებს გამკლავდეს იქ იდეათა ბაზრის დაცვა და ზოგადად ამ იდეების დაცვა ბევრად უფრო მარტივად არის შესაძლებელი. და მეორე ხარეს ავიღოთ მოლდოვა, საქართველოს სხვა ესეთი მყიფე დემოკრატიები. აი მან ხო არ ხედა უფრო მეტ შესაძლებლობას ამ პარტიების აკრძალვის ასეთ სიტუაციებში. გერმანიაზე ერთი საინტერესო რაც შეგვიძლია დავამატოთ არის ის, რომ მიმდინარე საქმე არის გერმანიაში, TFT-ის აკრძალვაზე არის და სასამართლოშია საქმე და ძალიან საინტერესო იქნება თვითონ სასამართლო შეცვლის თუ არა 2017 წლის პრეცედენტს, რომელშიც თქვა, რომ დაახლოებით იგივე ტიპის პარტია მისი აკრძალვა არ იქნება გამართლებული. ამიტომ გერმანიაშიც ეს საკითხი პრინციპში ძალიან აქტუალურია და მართლა საინტერესო იქნება რა გაწყობლებას მიიღებენ უშუალოდ AfD-სთან დაკავშირებით, ხო? მაგრამ რაც შეეხება ჩვენთანაც მიმართებით, ანუ მე მაინც დავრჩები იმ იდეის, ასე ვთქვათ, ერთგულად, რომ ამ შემთხვევაში აი ამ პრეცედენტების გაჩენა აჩენს დამატებით რისკებს. ჩემი აზრით აი ეს პრეცედენტის გაჩენა, რომ რაღაცა პოლიტიკური პარტია აგვზავნოს რაღაც კეთილშობილიური მოტივებითაც, ისე რომ რეალური საფრთხე არ არსებობს, თქვათ ძალადობის და ტერიტორიული მთლიანობის დარღვევის თუ სუვერენიტეტის დარღვევის და ასე შემდეგ, ეს არის თავის მხრივ ძალიან ცუდი პრეცედენტი, რომელიც შემდგომში შეიძლება ძალიან მახინჯი ფორმით დაუბრუნდეს საზოგადოებას, ხო? ამიტომაც მე თუნდაც საქართველოს მაგალითზეც ვერ ვიტყოდი იმას, რომ თუნდაც რაღაცა საუკეთესო ხელისუფლება გვყავდეს, რომ რაღაცა კონკრეტული პოლიტიკური პარტიების ასე ამ მოტივით აკრძალვას არ დავითანხმებოდი, მანამ სანამ არ იქნებოდა რაიმე არსებითი რეალური საფრთხე, ხო? და არ უყურებს ისე ქართული ოცნება რეალურ საფრთხეს ოპოზიციაში. ოღონდ საკუთარი თავისთვის მოდი ესე შეიძლება ვთქვათ, იმიტომ რომ ესე წარმოიდგინეთ პარტიები ვის აკრძალვაზეც ლაპარაკობს, ამ პარტიების ლიდერები ციხეში არიან. ან ახალი გამოსულები არიან ციხიდან და შებრუნდნენ, ნაწილს გულისხმობ. ამ პარტიებს ფაქტობრივად ქონება აღარ აქვთ. ამ პარტიებს არც ერთ სახელმწიფო წარმომადგენლობით უმაღლეს ორგანოში პარლამენტში ადგილი არ უჭირავთ, თავიანთივე გადაწყვეტილებით. ლელოს უჭირავს, ხო? ან თავიანთივე გადაწყვეტილებით. იმიტომ რომ თვრიან რომ არჩევნები იყო ტოტალურად გაყალიბებული და ამაში ვეთანხმებით ალბათ საზოგადოების დიდი ნაწილი მათ რომ ესე იყო და ამ პარტიების ირგვლივ არის დაწყებული გამოძიებები მათი სხვა წევრები ადმინისტრაცია ანუ აკრძალვა რას ქვია პარტიის ერთ-ერთი შეიძლება უთხრა რომ შენ არჩევნებში აღარ მიგაღებინებ მონაწილეობას კი ბატონო მე ძალიან სასახად მინდა ერთი რაღაც ხო აკრძალვა რა არის ანუ მეტი რანაირად უნდა აკრძალო თუ ხელისუფლებას უნდა რომ ვიღაცა ოპონენტი მოსპოს ყველაფერი გაკეთება მე მგონი ეგ არის რიტუალური აქტი ხა რომელი რიტუალური აქტის რაღაც ეს ცეცხლს რო დაანთებ და რიტუალურად უნდა იცეკონ ხო იცი პირველყოფილმა ადამიანებმა და რაღაც ეს რიტუალი აღასრულონ აი ამას უფრო ხედავთ ესე ვთქვათ საზოგადოებისთვის მოწყობილს კი ანუ ჩვენ პრინციპში აქამდეც ვთქვით და მე მგონი კიდევ ერთხელ ხაზი უნდა გავუსვათ იმას რომ საკუთარი დააბრიყო კიდევ ამ სარჩელთან დაკავშირებით უშუალოდ ანუ ცოტა
რთულიც არის რომ სერიოზულად განეხილა და რატო ხო იმიტომ რომ ჩვენ საიდან დავიწყეთ რომ თვითონ ამ ინსტიტუტის მთელი არსი რაც არის ის რომ დემოკრატიული სისტემა შეილარჩუნოს და დღეს ჩემი აზრით საქართველოში დემოკრატიას ყველაზე დიდ საფრთხეს უქმნის თვითონ მართველი გუნდი და შესაბამისად ამ გადმოსახედიდან ის რომ ამ სარჩელების მიზანი რამენაირად არის დემოკრატიული სისტემის გადარჩენა რა თქმა უნდა ეს სრულიად აზრს მოკლებულია სახელმწიფოში სადაც ყველაფერს წყვეტს ადამიანი რომელსაც არანაირი თანამდებობა არ უჭირავს და რომელზეც აღარავინ აღარ კამათობს რომ ეს ადამიანი წყვეტს ყველაფერს იმიტომ რომ მანამდე იყო რომ არ ერევა პოლიტიკაში გამიჯნულია პოლიტიკისგან დღეს არავინ აღარ კამათობს რომ ყველაფერს წყვეტს ბიძინა ივანიშვილი რომელსაც არანაირი საჯარო თანამდებობა არ უჭირავს და ამ ქვეყანაში გეუბნებიან რომ დემოკრატიის დასაცავად და დემოკრატია თავისთავად გულისხმობს რომ ფორმალური ინსტიტუტები ასრულებენ ძალაუფლებას პარტია და სახელმწიფო ორგანოები იყოს გამიჯნული მკვეთრად ერთმანეთისგან ეს აუცილებელი კომპონენტია და პრინციპია დემოკრატიის აქ გეუბნებიან რომ დემოკრატიის დასაცავად უნდა აკრძალოს ის ვინც ოპონენტია პრემიერ-მინისტრი რო არის ეხლა კონკრეტული პარტიის საარჩევნო შტაბის ხელმძღვანელი ანუ რაზეა ლაპარაკი ანუ მებრძოლ დემოკრატიაზე თუ ლაპარაკობთ ეხლა ანუ ქართულ ოცნებაზე არ ვლაპარაკობთ, იმიტომ რომ ეგენი დემოკრატია არ გვაქვს ქვეყანაში, ქართული ოცნება არ არის კეთილსინცერად მოქმედი აქტორი და რომც ვემხრობოდეთ და მე ვემხრობი აბსოლუტურად ცოტა ლიბერალურად გამოყენებას, ანუ ადვილად გამოყენებს ამ პარტიების აკრძალული საკითხის. სამართლებრივი ბაზისი ამ შემთხვევაში ოპოზიციური პარტიების აკრძალული საერთოდ არ არსებობს, ეს სიგიჟეა ეს ამაზე ვლაპარაკობ. აი არგუმენტებიც ხო როგორი სიგიჟეა, მაგალითად ერთ-ერთი არგუმენტი იყო, რატო არ შეიტანეს მაგალითად გახარის პარტიას, ხო? იმიტომ რომ პარლამენტში შემოვიდა. აი საერთოდ რა შუაში პარტია, აი არაფერ შუაში არ არის, ხო? ანუ პირიქით არის რომ თუ პარტია შესულია პარლამენტში, თეორიულად თუ ის არ ხო, ის უფრო უქმნის პრობლემას, თუ კი არა კონსტრუქციულად. დეტალებში შესულაც კი ჩვენ ეს რა აწუხებთ რა. ხო, აი რა შუაში არის? თავარი აწუხებთ ქვეყანაში რომ არსებობს ოპოზიციური პარტიები, რომელსაც აქვთ საზოგადოებას აქვთ რწმენა, საზოგადოების ნახევარს მაინც აქვს რწმენა, რომ ამ ხალხს ჰქონდა მოგებული არჩევნები და წაართვა გაყალბებული არჩევნები ქართულმა ოცნებამ და უნდა თუ ესენი გააქრონ. აი ეგ არის მათ ჭკუაში რაც აწუხებთ ამას აჩვენებენ რეალურად ეს სარჩელი არის ჩვენება რა ტკივათ მაგრამ მე მგონი ცოტა ვისაუბროთ იმაზე თვითონ საკონსტიტუციოს გარამბოლოდილი მოქვს ხო ანუ მე მგონი არანაირი და ამიტომ ვლაპარაკობთ აქ იმიტომ რომ ამ სასამართლოს აი ჩვენ ხშირად ამოვიდი სტუდენტებთან როცა შევდიოდი უნივერსიტეტში ყოველთვის ვწევდი ლექციას რომ 95 წელს როდესაც ვაივაგლახით მაგრამ კონსტიტუცია მივიღეთ იყო ორი ახალი ინსტიტუტი, პიმშო ახალი კონსტიტუციის, სახალხო დამცველის ინსტიტუტი და საკონსტიტუციო სასამართლო, რომლებმაც აჩვენეს, რომ მათზე უკეთესი იქნებიან, რაც მათ დახვდათ მანამდე. ეს იყო საერთო სასამართლოები. სხვაშორის ერთ-ერთი არგუმენტი პოსტსაბჭოთა ქვეყნებში, რატომაც არსებობს ეგეთ წოდებული კელზენისეული მოდელი საკონსტიტუციო კონტროლის, რომ ცალკე არსებობს, იყო რომ დობა ქონოდა ხელახლა შექმნილი და არა წარსული ცოდვებით გავსებული. მაგრამ იმუშავა ეს ორი ამ ორმა ინსტიტუტმა გარკვეული პერიოდი 95 წლიდან მოყოლებული ვიტყოდი 2020 წლამდეც კი უძლებდა რაღაცებს და აკეთებდა. ნუ 20 წლამდეც კი, იმიტომ რომ არ ვამბობ ხო, ანუ გულისხმობ იმას, რომ გარკვეულ გამძლეობას ავლენდა, მეტნაკლებ მედეგობას ავლენდა პოლიტიკური ძალაუფლებისა. მეტნაკლებ იცვლებოდა დროთა განმავლობაში, მაგრამ იყო მე უფრო 16-ში ჩავკეთდი ყველაფერს. საკუთრებს ჩავკეთდი მაგალითად 16-ში. სახალხო დამცველზე იგივე სხვა რიტყოდი მაგალითად. მე თვითონ ორი წრო ვლაპარაკობ, არ მინდა რომ ისე გავმევიდეს. ეხლა რაც ხდება, რა ვიცი, არ ვიცი, აი წარმოუდგენელი ამბავი. ანუ ამბიციაც კი არა აქვს არავის სამწუხაროდ ფაქტობრივად ამ ინსტიტუციებში, რომ ვინმე უყურებდეს დამცველად, ვინმე უყურებდეს საკუთარი უფლებების დაცვის გარანტორად. არა აქვთ, ამბიცია აქვთ, რომ უყურებდნენ ხელისუფლების მოკავშირედ. ეს ამბიცია აქვთ. აი 97, 98, 99 წლებში საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას თუ წაიკითხავთ. ზოგჯერ სამართლებრივი აბსურდები წერია შიგნით. სამართლებრივი აბსურდები, მაგრამ ხალხის სასარგებლოდ არის რაღაცეები შიგნით, რომ დამინახეთ თქვენს კენვარ, მაგრამ რა ვქნა? დენის ტარიფი დედარიანი სახალხო დამცველობის სალარიძის პერიოდი სახალხო დამცველობის პერიოდს რო შეხედოთ. ხო, ავიცი, პოლიციის გენერალ-მაიორზე ვლაპარაკობთ. აკეთებს ისეთ რაღაცეებს, რომ ხალხის სასარგებლოდ ჩანდეს. ეს აღარ არსებობს ეს ინტერესი საერთოდ. ხო, უბრალოდ ერთი რაღაც უნდა აღვნიშნოთ. ეხლა მე საკონსტიტუციო სასამართლოზე მართლიანობრივი მოლოდინი არ მაქვს და არც იმის მოლოდინი მაქვს, რომ მაინც ადარდებთ ის, რომ მე მათი გადაწყვეტილება ისე ჩაშესაძლებელი იქნება, ხო? უბრალოდ მე მგონი ერთი რაც ყველამ უნდა ვიცოდეთ და რაც კარგი არის ის, რომ ეს გადაწყვეტილება რა თქმა უნდა არ დარჩება ქვეყნის შიგნით.
გასაჩერდება ადამიანის უფლებათა ევროპულ სასამართლოში და იმ რაღაცა აბსურდული არგუმენტების საფუძველზე ხა ის რაღაც პარლამენტში არ შემოდის და ამიტომ კრძალავთ ხო რაც სრულიად აბსურდია და შეუსაბამო არის სასამართლოს პრაქტიკასთან ჩვენ რა თქმა უნდა შეგვიძლია ძალიან მაღალი ალბათობით ვიწინასწავლოთ ყოველ რა გაწყვეტილება იქნება ICHR-ს ანთებასთან დაკავშირებით თუ ესენი ამას გააგრძელებენ ბოლომდე და ამის მერე ჩემი აზრით ასევე ძალიან საინტერესო მომენტი იქნება რა ხდება ხო იმიტომ რაც მოხდა სხვაგან ზემოთ რა მოხდა რუსეთში როდესაც ევროსასამართლო იწყებდა გადაწყვეტილების გამოტანას უფლებების დარღვევის მასობრივ ფაქტებზე რუსეთში. თქვენს რომ ის არ არის უმაღლესი ორგანო, რუსეთის საკონსულო სასამართლოს აქვს კომპეტენცია შეამოწმოს საერთაშორისო სასამართლოს გადაწყვეტილების კონსტიტუციურობა და გააუქმოს ისინი. ხო. და იგივე რაღაცა ძალიან იოლად აუხსნა შეგიძლია twin გამორეცხილ ეგრეთ წოდებულ იურისტს, რომელსაც სამართლის თეორია, კონსტიტუციური სამართლის არსი, საერთო სამართლის არსი საერთოდ არ ესმის მხოლოდ მუხლში რა წერია და რა ვქნა იურისტი ვარ გეტყვის პასუხს. აი ამათ აუხსნი იოლად. ანუ ეხლა სლოვაკეთშიც ჩვენ პროფესიულ ტკივილთან მივედით საბოლოო ჯამში. სლოვაკეთშიც უნდა ეგეთი რაღაც მიგა, ანუ სადაც გიორგი მიდიოდა ეხლა ხო, ანუ საბოლოო ჯამში ჩვენ გვექნება ორი ერთმანეთისგან განსხვავებული გადაწყვეტილება. საკონსტიტუციო სასამართლო იტყვის, რომ კი კაცო აგზალიეთ ეს ყველა ოპოზიციური პარტია ვინც გინდათ რა პრობლემაო, არ მხოლოდ ოპოზიციური პარტია, არამედ ნებისმიერ მათთან დაკავშირებულ პირს ამას რო წერენ, ну სიგიჟეს ხო. სხვათა შორის ეგ არ ჩაწერეს. აღარ ჩაწერეს, კი მიხვდნენ რა ხდებოდა. მიხვდნენ არა ერთი ორი მოწინააღმდეგე ყოლიათ შიგნით როგორც თქვენ. იმიტომ რომ თვითონ ამაზე ცელდებოდა. ის მოადგილეები რო იყვნენ და მეორე მხარეს გვექნება სტრასბურგის გადაწყვეტილება, რომელიც იტყვის, რომ ხალხურ დემოკრატიაში არ შეიძლება ადამიანები და პარტიები აკრძალონ მხოლოდ იმის გამო, რომ კონკრეტული პარლამენტის შემადგენლობას აშენებენ უცხადებენ უნდობლობას რა. აი ამის შემდეგ არსებობს ვარაუდის საფუძველი ან მოლოდინიც კი შეიძლება ითქვას, რომ ვიღაცები იტყვიან, რომ ჩვენ საკონსტიტუციო სასამართლოს თუ ეწინააღმდეგება ვიღაცა ეს deep state-ების გადაწყვეტილებები, რაში გჭირდება განა ისინი და თავის დროზე თუ მათ უკვე უარი ათქმევინეს ქვეყანას ევროპული კურსისკენ ევროკავშირში გაწევრიანების ცალმხრივი შეჩერებით, რაც 2024 წლის 28 ნოემბრის განცხადება, ამის შემდეგ დადგება საკითხი იმაზე, რომ სადაც უკვე ვართ ევროსაბჭო, იქიდანაც ხო არ ვართ გამოსასვლელი. და ეს იქნება საქართველოს ევროპიდან ჩახსნის უკვე დასაწყისი აღარ, ეს იქნება უკვე ანუ ორი ქვეყანა არის ევროპის კონტინენტზე, ვინც წევრი არ არის, ხო? ეს არის ბელორუსია და რუსეთი. და საქმე არის ის გავხდებით თუ არა მესამე, ხო? მაგრამ ნუ ეს ახლა რაღაცა თვად კოშმარული მომავალი, მაგრამ არც ის არ არის რეალურად. ერთ რაღაცის დამატება კიდე რაც შეიძლება არის ის, რომ მან ასევე საფუძვლებში არის ძალიან კატასტროფული კონკრეტული საფუძვლებიც გულისხმობ 2008 წლის ომის ნაწილს, ხო? რომელზედაც არსებობს ესე იგი წულუკიანის კომისიის დასკვნა და ეს არის ამის საფუძველი, ხო? და ეს რა თქმა უნდა ასევე პრობლემური არის თვითონ ამ სახელმწიფოს საერთაშორისო იმიჯის კონტექსტშიც, ხო? იმიტომ რომ ჩვენ 2008 წლის ომზე გქონდა საქმეები ICHR-შიც და სისხლის სამართლის საერთაშორისო სასამართლოში, ხო? და ყველგან ეს საქმეები დიდ ნაწილში დასრულდა, ასე ვთქვათ, ქართული მხარის სასარგებლოდ, ხო? და ამის ფონზე, როდესაც მე თვითონ საქართველოს სახელმწიფო უკვე იძახის იმას, რომ ჩვენი პასუხისმგებლობა არის, ხო? ანუ აი ეს რა თქმა უნდა ასევე ძალიან კატასტროფულია. იდიოტი შეიძლება დააჯერო მარტო იმაში, რომ მაშინდელი ხელისუფლების დაწყებულ ომზე პასუხს არ აგებს საქართველო. მაგრამ საინტერესო რომელი ხელისუფლება ქვეყანა არის და გარეთ არ ვიძახი, ქვეყნის შიგნით ვიძახი. ან იდიოტმა შეიძლება დააჯეროს მხოლოდ ეს. როგორც ესა ჩვენ ვთქვათ, რომ ქართული ოცნების ქმედებებზე საქართველო არ აგებს პასუხს. რა თქმა უნდა, შეიძლება იყოს რაღაც სიკეთეები, რომელსაც საქართველო იღებს, იმიტომ რომ ქართული ხალხი რაღაც პოზიციაზეა და ვიღაც ხედავს პარტნიორად, მაგრამ რა თქმა უნდა, როცა ხელისუფლება ცუდ რაღაცებს აკეთებს, პასუხს აგებს მთელი ქვეყანა. მიუხედავად იმისა, ეს ხელისუფლება ჩვენ შიდა დემოკრატიაში ლეგიტიმურად მიგაჩნია, არ მიგაჩნია, ამას არ უყურებს საერთაშორისო სამართალი. საერთაშორისო სამართალი უყურებს, მას აქვს თუ არა ძალაუფლება. ანუ საერთაშორისო სამართლის კოდექსის ერთი ძალაუფლებული ასპექტი რაც არის, ეს ყველაფერი ძალიან საფრთხეს უქმნის ასევე არაღიარების პოლიტიკასაც. რატომ? ხო, იმიტომ რომ საერთაშორისო სამართალში რაც ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი მოქმედებს არის ის, რომ ზოგადად თვით გამორკვევის უფლება და ცალკე სახელმწიფოდ გამოყოფის იდეა დაკავშირებული შეიძლება იყოს ასეთი ინსტიტუტი არსებობს რემედიული სეცესია, ხო, ანუ როდესაც ეგრეთ წოდებული დედა სახელმწიფო
ძალიან რაღაცა გენოციდის მოტივები აქვს, აგრესიას იჩენს, იქ ცხოვრები ადამიანები. შესაბამისად, შენ თუ ვიტყვი იმას, რომ მე აგრესია რაღაც ძინარი ცხინვალს თავს დავესხი და რაღაცა გენოციდური მოტივები მქონდა და ასე შემდეგ, ეს პოტენციურად ძალიან საფრთხე-შემცველი შეიძლება იყოს არაღიარების პოლიტიკის კონტექსტში. შეიძლება ამ წამს არა, მაგრამ ვითარებების ცვლილებასთან ერთად იყოს ნადიმი დატოვებული, რომელსაც ეს დააბიჯებ მომავალში. რა თქმა უნდა, რუსეთის გამო არა. მოგე ჩვენ ფინანსები ბედნიერ ნოტზე და პოზიტიურ განწყობაზე. ნენელა რო წავიდეთ ბოლოსკენ, შეჯამებისკენ, ჩვენი საბა მიჩკვაზე დარჩა, რომ მაინც პარტიების ეს თქვა აკრძალო თუ ისინი არადემოკრატიული პარტიები არიან და დემოკრატიას ებრძვიან არის სწორი გზა. მე ჩემს წაზზე დავრჩი, რომ სწორი გზა დაამარცხო ოპონენტი მიმაჩნია და მჯერა რომ არის არჩევნები და ძალიან იშვიათი საგამონაკლისო შემთხვევა უნდა არსებობდეს, ძალიან იშვიათი, როდესაც შეიძლება პარტიის აკრძალვაზე მიდგეს საკითხი და უფრო მეტი მიმაჩნია რომ სწორია საზოგადოებას კარგად დაუხსნათ, რატომ არის დემოკრატიული ფასეულობი მნიშვნელოვანი. საბა ორივეს ერთდროულად თulis და მე პირველი ეს უფრო მნიშვნელოვანი მიმაჩნია. გიორგის მადლობა, ძალიან დიდი. არა მარტო იმისთვისაც ვსაუბრეთ, რეკომენდაციას გავუწევ იმასაც, გიორგის ნაშრომსაც. მე ალბათ იმედი მაქვს, რომ ელექტრონულად ამ ნაშრომს დადებ უახლოეს დღეებში, სოციალურ ქსელში, Facebook-ზე. გიორგი, ჩემი და საბას კოლეგაა თავში არ მithქვამს კიდევ ერთხელ, რომ ვინც არ იცნობს, მაგრამ მეგონი ყველა იცნობს, ჩვენს ირგვლივ პროფესიით იურისტია, თავისუფალი უნივერსიტეტის ლექტორია და მის ეს ნაშრომი, რომელიც 2023 წელს დაიწერა თავდაცუნარიან დემოკრატიებსა და პარტიების აკრძალვასთან დაკავშირებით, შეიძლება ერთგვარი სამაგიდო დოკუმენტიც იყოს ამ ბურუსით მოცულ გზაზე, რომელიც გავლაც ახლა მომდევნო თვეებში საქართველოს მოუწევს, მათ შორის ჩვენი პროფესიის ადამიანებისთვის და მადლობა ამ შრომით, რომელიც გაწია. მადლობა სტუმრობისთვის. დიდი მადლობა მოწვევს და საინტერესო საუბრისთვის. ხო, ეს ბოლომდე უნდა დავლიოთ ახლა ეგრეა, ხო?